BMG დილამ შვიდობისა საქმიან მაყურებელს ტელეპირველის ეთერიდან კიდევ ერთ სამუშაო დღეს ვიწყებთ და რა თქმა უნდა BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს 600,000-ზე მეტ მოქალაქეს ბანკების, ონლაინ ორგანიზაციების და სხვა საფინანსო ინსტიტუტების მიმართ დავალიანება გაუნულდება. ვის შეეხება ფონდი ქართულს მიერ სასესხო პორტფელების შეძენის შედეგად გადაუხდელი სესხების დაფარვა, როდის მოხდება სესხების ეგრეთ წოდებული განულების პროცესი და არის თუ არა მთავრობის გადაწყვეტილება წინა საარჩევნო მოსყიდვა. ყველა ამ კითხვაზე განმარტებები ფინანსთა მინისტრისგან მოვისმინეთ. ფონდის გამგეობის თავმჯდომარის ინფორმაციით კი ქართულ ფონდს ამ წლის ბიუჯეტში უკვე დარეზერვებული აქვს 100 მილიონი ლარი. საქართველოში რძის, ხორცის და კვერცხის წარმოება გაიზარდა. წინასწარი მონაცემებით მესამე კვარტლის ბოლოსთვის მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის რაოდენობა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4,4%-ით არის შემცირებული. იმავე მესამე კვარტალში თვით დასაქმებულთა წილი დასაქმებულებში 48,8%-ია, რაც 0,1% პუნქტით გაზრდილი მაჩვენებელია წინა კვარტალს თუ შევადარებთ. კარგი ამბები, ბაია ზღვინო ხელმისაწვდომი ვაშინგტონის შემდეგ უკვე ბოსტონის ზღვინის მოყვარულებისთვისაც გახდა. ქართული ბავშვის სათამაშოები კი გერმანიაში ექსპორტისათვის ემზადება. აბასთუმანში მარიოტის საერთაშორისო ქსელის უმაღლესი კლასის აუტოგრაფ კოლექშენის 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა დაანონსდა. ეს მილიარდნახევრიანი დავალიანება უნოლდება ჩვენს მოქალაქეებს. ხაზგასმით აღსანიშნავია, რომ ამ კატეგორიაში შედის თითქმის 150,000 სოციალურად დაუცველი და ათეულობით 1000 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ჩვენი მოქალაქე. მიმდინარეობს მუშაობა მოვალეთა რეესტრის ბაზებზე. ვალების განულების პროცესი დაიწყება 15 დეკემბერს და 31 დეკემბერს დასრულდება. ასე დაიწყო გუშინდელი საქმიანი დღე, საქმიანი დილის დასრულებიდან ზუსტად 5 წუთში. პრემიერ-მინისტრმა გვამცნო, რომ ვალების ჩამოწერა 15 დეკემბრიდან მოხდება. ამისთვის მადლობა ფონდ ქართულსაც გადაუხადა. ვის ჩამოეწერება ვალები? ეს ცოტა მოგვიანებით და მაინც მალევე ფინანსთა მინისტრმა განგვიმარტა. 3 დეკემბრის, იმიტომ რომ 3 მე მგონი პირველი სამუშაო დღეა დეკემბრის, უკვე იქნება ვებ გვერდი სპეციალური ამისთვის, სადაც თითოეულ ადამიანს შეიძლება შევიდეს, შეიყვანოს თავისი მონაცემი და ნახოს ეს მას შეეხო თუ არა. აქ პირადი მონაცემი დაცული იქნება, დეტალები არ გამოვა, უბრალოდ ნახავს წითელ ან მწვანე ნიშნულს, ანუ მას შეეხო თუ არა. მერე დასაზუსტებლად უკვე იმ საფინანსო ინსტიტუტს მიმართავს, ვისგანაც ჰქონდა ეს სესხი აღებული. შესაბამისად ეს მე მგონი არაუგვიანეს 3 დეკემბრის იქნება, თუმცა თვითონ ჩამოწერა და ეს ტრანზაქცია განხორციელდება 15 დეკემბრიდან წლის ბოლომდე. ანუ ვიდრე 3 დეკემბერი მოვა, ვიდრე არჩევნების მეორე ტური ჩატარდება, ეს გეგმა სისრულეში ვერაფრით აღმოჩნდება მოყვანილი. ფინანსთა მინისტრმა განმარტა, რომ ქართულ უბრალოდ ყიდულობს სესხებს და ამასთან დაკავშირებით მემორანდუმიც გაფორმებულია. თუმცა იმის გამო, რომ საარჩევნო კანონმდებლობა არ დაირღვა, საფასურის გადახდა ფონდის მხრიდან არჩევნების მეორე ტურის შედეგების შემდეგ დაიწყება. ბევრი თემა იყო, ძალიან ბევრი მსჯელობა და კამათი ამაზე. ბევრი საინტერესო კომენტარი შევაგროვეთ და მათ ნაწილს BMG-ს ვებგვერდზე ჩვენი მკითხველი გაეცნობოდა კიდეც. არც საქმიანი დილის მაყურებელს დავტოვებთ ინფორმაციულ ვაკუუმში, თათია ჩაფიჯადი ცოტა მოგვიანებით მოგვიერდება მხარეთა კომენტარებით და შეფასებებით. ამასობაში კი Forbes-ი დაინტერესდა თუ რომელ ბანკს აქვს ყველაზე მეტი უმოქმედო სესხი და რა წილი უკავია მათ მთლიან სესხებში. ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით სექტემბერში ბადა გადაცილებული სესხები, 90 და მეტი დღით გადაცილებული სესხები არის აქ ნაგულისხმები, 6,700,000 ლარით არის შემცირებული და 397,600,000
ლარს გაუტოლდა. მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში 1,6% იყო. ვადაგადაცილებული სესხების 52% დაახლოებით, უფრო ზუსტად 51,9% კი ეროვნული ვალუტით არის დენომინირებული. მთლიან სესხებში უმოქმედო სესხების წილი ყველაზე დიდი სწორედ ბანკი ქართულ შემთხვევაში ფიქსირდება. ყველაზე მცირე მოცულობით კი პაშა ბანკს აქვს ასეთი სესხი დაფიქსირებული. მოკლედ გადავხედოთ დღევანდელ მონაცემებს და რიცხვებს, თუმცა აქვე განმარტებისთვის აღნიშნავ, რომ ის პროგრამა, რომელიც გუშინ მოვისმენთ, არ ეხება მხოლოდ ბანკებს, ის ყველა საფინანსო ინსტიტუტს შეეხება. მოკლედ საქართველოს ბანკში მთლიანი სესხების მოცულობა არის 8,234,305,141 ლარი. უმოქმედო სესხების წილი, როგორც გრაფიკაზეც ხედავთ, არის თითქმის 5%, 4,9%. TPC ბანკის შემთხვევაში, სადაც 9,9 მილიარდი ლარი არის მთლიანი სესხების მოცულობა, უმოქმედო სესხების წილი 3,19%-ია. ქართულ შემთხვევაში სესხები სულ 815,151,220 ლარია და როგორც გითხარით, აქ ყველაზე დიდი არის უმოქმედო სესხების მოცულობა 35,2%. ბაზის ბანკის შემთხვევაში მთლიანი სესხები 821,716,240 ლარია. უმოქმედო სესხების წილი კი 4,36% შეადგენს. ლიბერთის შემთხვევაში, სადაც მთლიანი სესხები ჯამურად მილიარდ ლარს აჭარბებს, უმოქმედო სესხების წილი არის 10,7%. პროკრედიტის შემთხვევაში, აქაც მილიარდზე მეტი არის სესხების მთლიანი მოცულობა, უმოქმედო სესხების წილი 3%-ია. VTB ბანკის შემთხვევაში მილიარდ 81,347,929 ლარი არის მთლიანი სესხების მოცულობა და უმოქმედო სესხების წილი ამ ნაწილში არის 5,47%. Silk Road ბანკის შემთხვევაში, სადაც სესხები არც ისე დიდი რაოდენობით არის 17,699,447 ლარი, უმოქმედო სესხების წილი თითქმის 17%-ია, უფრო ზუსტად 16,95%. კრედო ბანკის შემთხვევაში სესხები ჯამურად შეადგენს 644,492,861 ლარს. აქედან უმოქმედო სესხები მხოლოდ 1,39%-ია. ფინკას შემთხვევაში სესხების ჯამური ოდენობა 228 მილიონს აღემატება, უფრო ზუსტად 228,788,922 ლარია და აქედან უმოქმედო სესხების წილი 4,1%-ია. ხალიფ ბანკის შემთხვევაში 325,226,554 ლარია. მთლიანი სესხების ჯამური რაოდენობა ლარებში და მთლიანი სესხების 5,91% არის ეგრეთ წოდებული უმოქმედო სესხების წილი. იშ ბანკის შემთხვევაში მთლიანი საკრედიტო პორტფელი არის 142 მილიონზე ცოტათი მეტი და უმოქმედო სესხების წილი 3,52%-ია. კიდევ ერთი, ეს ტერა ბანკი არის, აქ სესხების ჯამური მოცულობა არის 662,113,964 ლარი და 8,36% არის უმოქმედო სესხების წილი მთლიან პორტფელში. პაშა ბანკის შემთხვევაში, სადაც 159 მილიონამდე არის დაახლოებით 150 მილიონიც მთლიანი სესხების მოცულობა ლარებში, უმოქმედო სესხების წილი ყველაზე ცოტა 4,1%-ია. ზირად ბანკის შემთხვევაში, სადაც 22,863,568 ლარი არის მთლიანი სესხები, უმოქმედო სესხების წილი იკავებს 3,87%. ეს მხოლოდ ბანკების მონაცემებია და ეროვნულ ბანკზე დაყრდნობით გაკეთებული ანალიზი Forbes-ისგან, თუმცა სხვა საფინანსო ინსტიტუტებთან დაკავშირებით ასეთი დეტალური ინფორმაცია არ გვაქვს. ვნახოთ მას შემდეგ, რაც ეს ინფორმაცია უკვე დამუშავდება, როგორც ფინანსთა მინისტრმა თქვა და აღნიშნა, რომ 3 დეკემბრიდან ხელმისაწვდომი იქნება ინდივიდუალურად ყველა სესხთან დაკავშირებით მოძიება, შეეხება თუ არა პროგრამა, რომელიც უშინ ჯერ პრემიერმა დაანონსა, მოგვიანებით კი მთავრობის სხვადასხვა წევრებმა განმარტეს, მოკლედ გვეცოდინება რამდენიმე დღეში. და ვიდრე ზაზა შემოგვერდება, როგორც ვიცით, ამ ფეხბურთის თემით შეავსებს ეთერს ჩვენი პარტნიორებისაგან მოწოდებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. ამ ორი დღის ხმაურიან თემას არაჩვეულებრივად დაემთხვა და შანს ვერაფრით გამოვტოვებდი. მოკლედ, ამერიკის ხმა მოგიყვებათ, რა მნიშვნელობა აქვს ამერიკაში საკრედიტო ისტორიას, როგორ ანგარიშდება საკრედიტო რეიტინგი და რა გავლენა აქვს მის მაჩვენებელს ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. მაგალითად, თუ ამერიკაში ცხოვრობ და თქვენი საკრედიტო რეიტინგი დაბალია, ამას შესაძლოა ცუდი გავლენა იქონიოს დამსაქმებელთან თქვენს ურთიერთობაზეც კი. როგორ ანგარიშდება საკრედიტო ქულები და როგორ მუშაობს ამ მხრივ ამერიკული საბანკო სისტემა საკრედიტო ისტორიის თავისებურებებზე, ამერიკის ხმა Bank of China-ს New
ნიუ-იორკის ფილიალის ქართულ თანამშრომელზე საუბრა. თუ თქვენ არ გაქვთ საკმარისი ნაღდი ფული და გსურთ შეიძინოთ სახლი, მანქანა, ძვირადღირებული ტექნიკა ან სხვა რამ, ამისათვის თქვენ დაგჭირდებათ საფინანსო დაწესებულებებთან ურთიერთობა და საკრედიტო ისტორია. ამერიკის შეერთებულ შტატებში აღნიშნული ქულა განსაზღვრავს თქვენი ცხოვრების ხარისხს. გარდა იმისა, რომ ქულა განსაზღვრავს კრედიტის ოდენობას და პროცენტს, ასევე საკრედიტო მაჩვენებელმა შესაძლოა განსაზღვროს თქვენი ურთიერთობა დამსაქმებელთან, ან მაგალითად შეძლებთ თუ არა იქირაოთ სახლი, თუნდაც ოთახი. ისტორიის შექმნას კი თქვენივე თანხით იწყებთ. ძალიან ნაბიჯ ხდება რა ეს აი ბანკირების და თქვა დაკვირვების შედეგია თითოეული კლიენტი მათი. ცესხს გაძლევს ბანკი მცირე რაოდენობით და იგივე რაოდენობისას გიყინავს თანხას შენდებით ანგარიშზე, რომ იმ შემთხვევაში თუ დაარღვევ თქვა აღარ გადაიხდენს, მას ეს უკვე აქვს დაზღრეული თვითონ შენივე ფულით. როცა დააფიქსირებენ თქვა რა სახის ტრანზაქციებს ახორციელებ თუ საეჭვო არაფერია, ბანკს არ ატყუებ, რაც უთხარი თქვა ეს არის ანუ ყველაფერი წესრიგშია, უკვე ხდები მატარებელი პოზიტიური კრედიტ სკორის. იმის გარდა რომ თქვენ საკრედიტო ისტორიას შექმნით აუცილებელია იცოდეთ როგორ მოახერხოთ მისი შენარჩუნება. გამომდინარე იქიდან რომ თქვენი საკრედიტო ქულა ყოველთვიურად ანგარიშდება. ქულა კი 300-დან 850-ის ფარგლებში მერყეობს, სადაც 300 ყველაზე ცუდია. კარგი მაჩვენებელი კი 720 ქულიდან იწყება. თვითონ ბანკი ძალიან თანამშრომლობს კლიენტთან და უბრალოდ პირველივე გადაცილებაზე რაც არის რეკავენ. და გეკითხებიან რომ აი დაგავიჭრა, გადახდა თუ რა მოხდა. მაგრამ ეს ხა ერთჯერადი აქტი თუ არის ის არაფერს არ უშლის ხას, არ დააზიანებს დიდად რა კრედიტ სკორს. შეიძლება აი თავისი დისკრეციული უფლებით შეუმციროს რა $10,000 ბარათი შეიძლება ჩამოიყვანოს 5,000 და გატყობინებს, რომ იცით რა არის აი ჩემი მსჯელეთ და გადავწყვიტეთ და რაღაცა. კრედიტ სკორი დგება კრედიტ რეპორტის საფუძველზე. კრედიტ რეპორტი ეს არის რეპორტი, დოკუმენტი, რომელიც მოიცავს ინფორმაციას თქვენი ფინანსური ცხოვრების შესახებ ბევრი ასპექტებია. ამერიკაში კრედიტ ქულებს ბევრი სხვადასხვა კომპანია ითვლის და აჯამებს. მათ მაჩვენებელში სხვაობა დიდი არ არის, რადგან კომპანიები ერთი ფორმულით ანგარიშობენ. ზოგიერთი კომპანიის მომსახურება კლიენტისთვის ფასიანია. თქვენს ქულას განსაზღვრავს 5 ძირითადი ფაქტორი. მათგან ყველაზე მნიშვნელოვანი დროული გადახდებია. შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის თუ რამდენი გაქვთ გახარჯული საკრედიტო თანხიდან. ასევე კრედიტის ისტორიის ხანგრძლივობა, რა ტიპის და რამდენი ფინანსური ვალდებულება გაქვთ. ერთ-ერთი კომპანია ტრანსიუნიონია, რომელსაც რამდენიმე ძირითადი საფინანსო ორგანიზაცია იყენებს. 2017 წლის მონაცემებით საკრედიტო რეიტინგები ასეა გადანაწილებული. საუკეთესო მაჩვენებელი, რომელიც 800-დან 850 ქულის ფარგლებში მერყეობს, მხოლოდ მომხმარებელთა 19%-ს აქვს. ყველაზე ცუდი მაჩვენებელი კი 16%-ს. ამერიკულმა ორგანიზაცია ბანკრეიტმა კი ბაზარი შეისწავლა და დაადგინა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე მეტ აქტივს ჩეისი ბანკი ფლობს. მისი აქტივები $2.5 ტრილიონ მეტი ღირებულებისაა. შემდეგ ადგილს Bank of America იკავებს. მესამე ადგილზე Wells Fargo-ა. საქართველოს ცოტა განსხვავებული სისტემა, თუმცა ქართულ კრედიტ ინფოსთან დაკავშირებით მეტი ინფორმაცია გადაცემის ბოლოსკენ გვეცოდინება, როდესაც მისი ხელმძღვანელი გვესტუმრება და რა თქმა უნდა ველოდებით თათია ჩაფიჩაძის მიერ მოძიებულ მთელ კომენტარებსაც და პოზიციებსაც, რომელიც გუშინ ყველაზე აქტუალურ თემასთან დაკავშირებით საქმიანი დილის ეთერშიც გაიშლება. ეროვნული ნაკრების თემაზე უნდა გადავიდეთ. ბოლო პერიოდის წარმატებებმა ქართული ფეხბურთის მიმართ ინტერესი კიდევ უფრო გამოაღვიძა და Forbes Georgia's ბოლო ნომერში ამ თემაზეც რა თქმა უნდა Forbes-ულად ერთდროულად რამდენიმე გვერდი დაუთმეთ. თემის ავანგარდში ზაზა იყო, რომელიც ჯერ მე და ახლა უკვე Forbes-ის მკითხველს არწმუნებს, რომ ჯგუფურ ეტაპზე პირველი ადგილის დაკავება და ევროპის ჩემპიონატზე გასვლის პერსპექტივა პირველ რიგში ციფრებზე აისახება და საქართველოს ნაკრებს ამ ეტაპისათვის 1,5 მილიონი евро აქვს გამომუშავებული, რაც ბოლო წლების ისტორიაში სარეკორდო ნიშნულს წარმოადგენს. ზაზა, დილა მშვიდობის, ვიდრე Forbes-ის მასალებს გავაცნობთ. ჩვენს მაყურებელს უნდა მოგილოცო გუშინდელი გამარჯვება ყაზახეთთან. მადლობა, ანა, მეც მივულოცავ პირველ რიგში გულშემატკივრებს ასე ნანატრ გამარჯვებას და აქვე დავსდენ, რომ ეს ინფორმაცია დაახლოებით 3 კვირის წინანდელია და აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს 1,5 მილიონი გაიზრდებოდა სავარაუდოდ, იმიტომ რომ ერთი მოგება დაემატა უკვე და ერთი წრე. ახლა კი უშუალოდ საკითხზე რო გადავიდეთ, ეროვნულმა ნაკრებმა მართლაც მნიშვნელოვანი რაოდენობის თანხა გამოიმუშავა თავისი ბოლოდროინდელი წარმატებების კვალ და კვალ, თუმცა ეს ერთადერთი მონაცემი არ არის, რასაც Forbes-ის მკითხველები ნოემბრის ნომერში ნახავდნენ. ქართულ ფეხბურთზე რა თქმა უნდა, Forbes-ი უკვე 3 წელია, რაც ქართული ფეხბურთელების სატრანსფერო ღირებულებების თვალს ადევნებს და მკითხველს განახლებულ მონაცემებს მუდმივად თავაზობს, სწორედ ამიტომ მეც ამ საკითხით დავიწყებ საუბარს.
მას ასე ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ფეხბურთელების ჩამონათვალი შემდეგნაირად გამოიყურება. პირველ ადგილზე უკვე ტრადიციულად საბა კვირკველია, მოსკოვის ლოკომოტივისა და საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი. იგი უკვე დიდი ხანია რაც ამ პოზიციებზე დგას და ართმობს. მისი მიმდინარე ღირებულება 8 მილიონ ევროს შეადგენს. აი მეორე ადგილზე კი გიორგი ჩაკვეტაძე აღმოჩნდა, ჩვენ მასზე ცალკეც ვისაუბრებთ, ახლა კი მშრალად გეტყვით, რომ დღეისთვის თინეიჯერი ფეხბურთელის ფასი 5 მილიონი ევროა. გიორგი ქვილთაია მესამე ადგილზე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გადაბარგდა ბელგიაში და ჩაკვეტაძის გუნდელი გახდა. ტრამვის მიღებამდე არსებული პროგრესი არ გამოეპარა სპეციალისტებს და ამიტომ მისი ფასი დღეისთვის 3 მილიონი ევროა. მეოთხე და მეხუთე ადგილებზე დათო ხოჭოლავა და ვაკო ყაზაიშვილი არიან, ორივე მათგანი 2.5 მილიონ ევროდ ფასობს. შემდეგ ორ ადგილს კი მე-6 და მე-7 პოზიციას, ანუ ჯანო ანანიძე და გურამ კაშია იკავებენ. მოსკოვის სპარტაკში მოთამაშე ანანიძეს ტრამვა უკვე დიდი ხანია აწუხებს, ხოლო გურამ კაშიას კარიერა როგორც მოედანზე, ასევე მოედნის მიღმა ჩვენივრად ვითარდება, ამიტომ მისი მაღალი პოზიციები სულაც არ არის უცნაური არავისთვის მიუხედავად ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაბარგებისა. აი კაშიას კი უკვე ვაკო გვილია მოსდევს საქართველოს ნაკრებისა და შვეიცარიის ლუცერნის მოთამაშე, რომლის ფასიც 1.200.000 евро არის. ასევე მის კვალდაკვალ ოთო კაკაბაძეც შეგვიძლია ვნახოთ მე-9 ადგილზე, რომელიც ლუცერნის ფეხბურთელია და მან გასულ წელს ესპანეთში ბრწყინვალე სეზონი ჩაატარა და თავისი სატრანსფერო ღირებულებაც 1 მილიონ ევრომდე აწია. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ნაკრების კაპიტანი ჯაბა კანკავა დაასრულებს ათეულს. საქართველოს ნაკრების კაპიტანმა ჩინებულ ფორმაში იმყოფება და მისი ბოლომდროიდელი გატანილი გოლების სილამაზით ან ჩაჭრებით თუ იმშელებთ 1 მილიონი евро შეიძლება ცოტაც კი იყოს შესაფასებლად. აი ეს გახდათ 10 ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ფეხბურთელის ჩამონათვალი. ჯამში კი გეტყვით, რომ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელების ჯამური ღირებულება 36 მილიონ ევროს აღემატება. ასევე Forbes არ გამოეპარა საქართველოს ნაკრების ყველაზე ძვირადღირებული 11 ფეხბურთელის შემადგენლობა, ასე ვთქვათ, ფურცელზე, რომელი ფეხბურთელები არიან ყველაზე ძვირადღირებული პირველ 11-ზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და ცხადია ეს ნაწილიც მიმოიხილა, მაშასე როდესაც პირველი 11-ის სატრანსფერო ღირებულებებზე გვაქვს ლაპარაკი და ამ ნიშნით შედგენილ გუნდზე ვსაუბრობთ, უნდა დავიწყოთ გიორგი ლორიათი, რომელიც კარში იქნება, რა თქმა უნდა, მცველები ჯიმი ტაბიძე, საბა კვირკველია, დათო ხოჭოლავა და ოთო კაკაბაძე არიან. ნახევარდაცვაში გვილიასა და კანკავას წყვილი გვეყოლებოდა, ხოლო შემტევებად გიორგი ჩაკვეტაძე, ჯანო ანანიძე, ვაკო ყაზაიშვილი და გიორგი ქვილთაია მოგვივლინებოდნენ. პრინციპში თუ კი ვინმე ტრამვა არ უწუხებს, სწორედ ამ შემადგენლობას ხედავთ ხოლმე ერთეული კორექტირებების გამოკლებით. ბევრი სხვა გამოცემისგან განსხვავებით, Forbes-ი ქართულ ფეხბურთზე საუბრისას ყურადღებას მხოლოდ ლეგიონერებს არ უთმობს და ეროვნულ ჩემპიონატიც ინტერესდება. სწორედ ამიტომ ახლა ეროვნულ ლიგაში მოასპარეზზე 5 ყველაზე ძვირადღირებულ მოთამაშეზე და მათ ღირებულებებზე გავამახვილებთ ყურადღებას. პირველ ადგილზე ბრაზილიელი ლეონარდო რიბეიროა, რომელიც გორის დილაში ასპარეზობს და ძალიან კარგი სეზონი აქვს. მისი ფასი ახლა 600.000 ევროა. კიდევ ერთი ბრაზილიელი ვაგნერ გონსალვესია, ამჯერად მეორე ადგილზე, იგი საფეხბურთო კლუბ საბურთალოსთვის ირჯება. მისი ღირებულებაც 600.000 евро შეადგენს და მეორე ადგილიც პირობითად აქვს მინიჭებული. საბურთალოს გულშემატკივრებისთვის ის ალბათ პირველ ადგილზე იქნებოდა ამ სიაში. თბილისის დინამოსა და კერძოდ ლევან ხარაბაძის დრო დადგა, მესამე ადგილოსანი ბაზარზე 550.000 ევროს ფასობს და იგი ყველაზე ძვირადღირებული ქართველი მოთამაშე არის, რომელიც ეროვნულ ლიგაში ასპარეზობს. მეოთხე ადგილზე გიორგი ქიმაძეა, იგი ხარებაძეს 50.000 ევროთი ჩამორჩება და 9 მილიონ ევროდ არის შეფასებული. აი ხუთეულს კი ჩიხურას ფეხბურთელი ირაკლი ბუღრიძე ასრულებს, იმერული კლუბის ლიდერი დღეისთვის 450.000 ევროდ დაფასდა. და ბოლოს ყველაზე კარგი ამბავი მოვიდოვე და ყველაზე ცხელი ამბის ავტორი გიორგი ჩაკვეტაძეზე მიმოხილვა უნდა გავკვეთებინა მას მერე რაც მით უმეტეს გუშინ მისი ბრწყინვალე გოლებით გოლით დავამარცხეთ ყაზახეთი. მასზე პრესაში ძალიან ბევრი იწერება და უკვე არაერთი მსოფლიო ფეხბურთის გრანდის სახელიც ნახეთ ჩვენ მის ირგვლივ. სწორედ ამიტომ ურიგო არ იქნება თუ კი სხვადასხვა სტატისტიკურ მონაცემებს გადავხედავთ. ჩაკვეტაძეს საბაზრო ღირებულება ბოლო პერიოდში შემდეგნაირად იცვლებოდა. 2017 წლის 5 აპრილს იგი 300.000 евро ღირდა მხოლოდ, აი უკვე 1 აგვისტოს კი 500.000 евро. ამავე წლის 20 ოქტომბერს გიორგის ფასი 1.200.000 იყო, ხოლო 2018 წლის 30 მარტისთვის იგი უკვე 3 მილიონ ევროთ იყო შეფასებული. უკანასკნელად კი მისი ღირებულება 11 სექტემბერს განახლდა და სარეკორდო ნიშნულს 5 მილიონ ევროს გაუტოლდა.
შეგახსენეთ, რომ 19 წლის გიორგი ჩაკვეტაძე საკუთარ კლუბში გენჩი მეორე ადგილზეა საბაზრო ღირებულებით, მთლიანად ბელგიის ჩემპიონატის მასშტაბით კი მე-15 ადგილზე იმყოფება. უფრო დაწვრილებითი სტატისტიკაც შეგვიძლია მოვიყვანოთ და ვთქვათ, რომ გიორგი ჩაკვეტაძე 1999 წელს დაბადებულ ფეხბურთელთა შორის 23 ადგილს იკავებს საბაზრო ღირებულების მიხედვით. კიდევ უფრო გლობალურად თუ შევხედავთ, ნახავთ, რომ მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებულ შემტევ ნახევარმცველებს შორის და აქ უკვე ასაკი აღარ არის ფილტრი, აზარით დაწყებული, რობენით დამთავრებული ყველა შედის ამ სიაში 102 ადგილზეა. და ეს მხოლოდ სტარტია, თანაც შესასრული, თუმცა ვიმედოვნოთ, რომ ჩაკვეტაძე სულ მალე კიდევ უფრო მაღალ ადგილებზე გადავა და წესით ეს ასეც უნდა იყოს და რა თქმა უნდა, ამას ტელემაყურებლებს არც ჩვენ გამოვაპარებთ. ჩემი დილის საფეხბურთო მიმოხილვაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამით დასრულებულია და თუ ვინმე სრული მონაცემების გაცნობას სურს, მაშინ Forbes-ის ნოემბრის ყიდვისკენ მოუწოდებ არინანებს, რა თქმა უნდა და აქვე აღნიშნავ, რომ ეს ინფორმაცია გერმანული სააგენტოს ტრანსფერ მარკეტის მონაცემებზე დაყრდნობით არის შედგენილი. მოკლედ აი ეს გახლავთ დილის საფეხბურთო ალმანახი. თქვა გუშინ ყაზახეთთან გამარჯვების შემდეგ მიმოხილვა, რომელიც Forbes-ისგან გავიზიარეთ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, სადაც სულ მალე დაგიბრუნდებით, იქამდე შეგიძლია არჩეულებრივი ყავა და კოკა-კოლა მიირთვა. ჩვენ კი ბიზნეს სიახლეების დრო გვაქვს საქმიან დილაში და მივყვეთ საკმაოდ დატვირთულ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელიც დღეისთვის შევაგროვეთ. იანვარ-ოქტომბერში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 10 მილიარდ 305 მილიონ 900 დოლარი შეადგინა. მესამე კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინა კვარტალთან შედარებით 0,1% პუნქტით არის გაზრდილი და 12,2% შეადგენს. და სიახლე, რომელიც აბასთუმანში დამსვენების მსურველებს გაახარებს, მარიოტის საერთაშორისო ქსელის უმაღლესი კლასის ავტოგრაფ კოლექშენის 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა აბასთუმანში დაგეგმილი. მოკლედ ვიწყებთ 2018 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 10 მილიარდ 305 მილიონ 900 დოლარი შეადგინა. ეს წინა წლის შესაბამის პერიოდს თუ შევადარებთ, 20.9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. აქედან ექსპორტი 2 მილიარდ 751 მილიონი დოლარის იყო, ანუ მონაცემები 24.9%-ით გაზრდილ მაჩვენებელს ასახავს. რაც შეეხება იმპორტს, მოცულობა 7 მილიარდ 555 მილიონი ამერიკული დოლარი იყო და ზრდა პროცენტებში 19.2%-ია. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2018 წლის იანვარ-ოქტომბერში 4 მილიარდ 804 მილიონი დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 46.6%-ია. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე მილიარდ 912 მილიონის დოლარი დააფიქსირა, აქ კი 12%-ით მეტი ფიქსირდება წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. ახლა მიმართულებების მიხედვით მივყვეთ 10 თვეში საქართველოს ევროკავშირთან სავაჭრო ბრუნვა 18.6%-ით დსთ სივრცესთან კი 27.4%-ით გაზარდა. საქსტატის მონაცემებით იანვარ-ოქტომბერში საქართველოსთან ევროკავშირის ქვეყნებში განხორციელებული ექსპორტის მოცულობა 599 მილიონ 700 დოლარით განისაზღვრა, წლიურად კი 11.1%-იანი ზრდაა და ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 21.8%-ი შეადგინა. იმპორტის შემთხვევაში 2 მილიარდ 169 მილიონი დოლარის იყო ექსპორტი, 20.9%-ით მეტი მთლიანი ექსპორტის 28.7%-თან თანაბარი. რაც შეეხება სავაჭრო დეფიციტს, 2018 წლის იანვარ-ოქტომბერში მისი წილი მთლიანი უარყოფითი სავაჭრო ბალანსის შემთხვევაში იყო 18.4%. სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან კი 2 მილიარდ 769 მილიონი დოლარი დააფიქსირა. ეს წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, 18.6%-ით მეტია. რაც შეეხება სავაჭრო დეფიციტს, 2018 წლის იანვარ-ოქტომბერში მთლიან უარყოფით სავაჭრო ბალანსში მისი წილი იყო 32.7%. ახლა დსთ-ის სივრცესაც მივხედოთ, ოღონდ უფრო დეტალურად. აქ 10 თვეში ექსპორტის მოცულობა მილიარდ 315 მილიონი დოლარით განისაზღვრა, რაც 43.7%-ით მეტია წინა წლის შესაბამის პერიოდს თუ შევადარებთ. საქსტატის მონაცემებით ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 47.8%-ია ეს მაჩვენებელი. იმპორტის შემთხვევაში კი 2 მილიარდ 197 მილიონი დოლარს გაუტოლდა წილი, ეს მთლიანი იმპორტის 29.1%-ს შეადგენს. სავაჭრო ბრუნვა დსთ-ის ქვეყნებთან 3 მილიარდ 512 მილიონი დოლარია.
ისევ საქსტატის მონაცემები გვაქვს საქმიანი დილის მაყურებლისათვის. იმედია, ბევრი რიცხვით ძალიან არ გადაგღლით. 2018 წლის მესამე კვარტალში უმუშევრობის დონე წინა კვარტალს თუ შევადარებთ, 1,1% პუნქტით გაიზარდა და 12,2% შეადგინა. მესამე კვარტალში ეკონომიკურად აქტიურმა მოსახლეობამ შრომის უნარიანი ასაკის მოსახლეობის 64,3% შეადგინა. წინა კვარტალთან შედარებით მოსახლეობის აქტიურობის დონე და დასაქმების დონე გაზრდილია 3,1% პუნქტით. ქალაქის ტიპის დასახლებებში მაგალითად დასაქმების დონე წინა კვარტალთან შედარებით შემცირდა. აქ კლება 3,1% პუნქტია, სოფლის ტიპის დასახლებებში კი ეს მაჩვენებელი გაზრდილია და გაზრდილია 9,1% პუნქტით. აქტიურობის დონე წინა კვარტალთან შედარებით ქალაქის ტიპის დასახლებებში შემცირდა 2,1% პუნქტით, სოფლის ტიპის დასახლებებში კი 1% პუნქტით არის გაზრდილი. 2018 წლის მესამე კვარტალში თვით დასაქმებულთა წილი დასაქმებულებში 48,8% იყო. ეს კი 1,1% პუნქტით გაზრდილი მაჩვენებელია წინა კვარტალს თუ შევადარებთ მონაცემებს. 2018 წლის მესამე კვარტალში თვით დასაქმებულთა წილი, როგორც გითხარით, არის 48,8% და ზრდა მინიმალური არის, თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საქსტატის მონაცემებში აღნიშნულია, რომ უმუშევრობის დონე გაცილებით დაბალია სასოფლო დასახლებებში, საქალაქო დასახლებებთან შედარებით. წინა კვარტალთან შედარებით მესამე კვარტალში უმუშევრობის დონე სასოფლო დასახლებაში 1,1% პუნქტით, ხოლო საქალაქო დასახლებებში 2,1% პუნქტით გაიზარდა. აქტიურობის დონე მნიშვნელოვნად მაღალი არის კაცებში. 2018 წლის მესამე კვარტალში ქალებში 56,1% იყო აქტიურობის დონე, კაცებში კი 73,9%. წინა კვარტალს თუ შევადარებთ ამ მონაცემებს, აღმოჩნდება, რომ ეს მაჩვენებელი გაზრდილია. ისე კაცებში შესაბამისად, ქალებში და კაცებში და შესაბამისობა ასეთია 4,1% და 2,1% პუნქტი. და კიდევ ერთი გუშინ საქსტატმა ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია გამოაქვეყნა რძის ხორცის და კვერცხის წარმოება ქვეყანაში გაზრდილი. მათი მონაცემების მიხედვით მესამე კვარტალში წარმოება 162,1 მილიონი ლიტრი შეადგინა და წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, ეს არის 10,1%-ით მეტი. ხორცის წარმოების შემთხვევაში 14,500 ტონა დაფიქსირდა წლიურად 2,1%-იანი ზრდის შემდეგ, ასევე წარმოებული არის 148 მილიონი კვერცხი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს თუ შევადარებთ, 3,2%-ით გაზრდილ მაჩვენებელს აფიქსირებს და მესამე კვარტალის ბოლოსთვის უნდა აღვნიშნოთ, რომ რქოსანი პირუტყვის რაოდენობა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4,4%-ით შემცირდა და 923,000 სული შეადგინა. აქედან ფურისა და ფურკამეჩის ჯამური რაოდენობა იყო 454,1 სული, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით თითქმის 7%-ით ნაკლებია. სამაციევრე მეურნეობაში 19,2 მილიონი ლარის პროდუქცია გაყიდეს, წლიურად 5,1 მილიონი ლარის მოცულობის კლება. საქსტატის ინფორმაციით 5,2 ტონა პროდუქტის რეალიზაცია მოხდა, შარშან 5,600 იყო. ამასთან ღირებულებით გამოსახულებაში შედარებით დიდი ნაწილი, ანუ თითქმის 79%, უფრო ზუსტად 79,2% იყო ადგილობრივი წარმოების, სამაციევრეების მიერ გაყიდული ადგილობრივი პროდუქციის 94,2% ქათმის ხორცზე მოდიოდა. და ახლა გადავიდეთ სხვა სიახლეებზე. ავეჯის წარმოებაში არსებული გამოწვევები ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ხელოსნების ქალაქში გამართულ შეხვედრაზე განიხილა, რომელსაც ავეჯის წარმოებელი კომპანიის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ამ შეხვედრის გამართვამდე გიორგი ქობულიამ ავეჯის მწარმოებელთა კლასტერში არსებული საწარმოები დაათვალიერა და მოისმინა ინფორმაცია ხელოსნების ქალაქის განვითარებაზე და მათ საომავლო პერსპექტივებზე. სხვათა შორის ამ შეხვედრაზე ასევე მოწვეულები იყვნენ სტუმრები, როგორც საჯარო, ისე ასევე არასაჯარო სექტორიდან და მედიის საშუალებით მოითხოვეს მათ შეხვედრა მინისტრთან, სწორედ ეს შესაძლებლობა გამოიყენეს ჯამში ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებამ. გიორგი ქობულია ამბობს, რომ ძირითადი დაბრკოლებები, რაც ამ სფეროში არსებობს, მუშახელის კვალიფიკაცია და საგანმანათლებლო პროგრამები.
საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდის ინიციატივით კი აბასთუმანში მარიოტის საერთაშორისო ქსელის უმაღლესი კლასის ავტოგრაფ კოლექშენის 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო აშენდება. თანაინვესტირების ფონდში განმარტავენ, რომ 140 ნომრიან სასტუმროში თავმოყრილი იქნება სპა, აუზი, რესტორანი, საკონფერენციო დარბაზი, ტერასა 360 გრადუსი ხედი და ასე შემდეგ. წიწვოვანი ტყით გარშემორტყმული სასტუმრო 10000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთზე განთავსდება და მისი საერთო სამშენებლო ფართი იქნება 25000 კვადრატული მეტრი. შენობის არქიტექტურა ალპური ხასიათის მქონე ფასადისაგან იქნება წარმოდგენილი და როგორც ამბობენ, ლანდშაფტს მოუხდება ძალიან. მოსაპირკეთებელ მასალად კი ძირითადად მინის, ხის და ქვის ფაქტურები იქნება წინასწარი ინფორმაციით გამოყენებული. იმედია მისი უკვე აშენებულისგან ასევე ექსპლუატაციაში შესulis ნახვის შესაძლებლობაც მოგვეცემა და ჩაეწერება ეს სასტუმროც იმ სიაში, რომელთაც საქართველოს ბევრ საერთაშორისო გამოცემაში თავს იწონებს ხოლმე, თუმცა ჯერ ვერ ხვდებით ვერაფრით ყველაზე ძვირადღირებული ქუჩების ჩამონათვალში. სავაჭრო მექად წოდებულ ქუჩებზე უნდა გიამბოთ სწორედ ახლა. ამ ქუჩებში მრავალ სავაჭრო ობიექტს შეხვდებით და ისინი ყოველდღიურად შოპინგის მრავალ მოყვარულს იზიდავენ. შესაბამისად, ქალაქებისათვის შემოსავლის მნიშვნელოვანი წყაროსაც წარმოადგენს თითოეული ქუჩა ცალ-ცალკე. უშმანეთ ვიკფილდმა კი რეიტინგში მთლიანობაში 46 ყველაზე შემოსავლიანი ქუჩა მოახვედრა. რომელი ქალაქების ქუჩებმა დაიმსახურეს ყველაზე შემოსავლიანი სტატუსი, ამასთან დაკავშირებით ანუკა ჯოხაძემ მოიცია ინფორმაცია და სიუჟეტიც მოგვემზადა. Il salotto di Milano ritrovo delle signore dell'elite della città, la mia monte Napoleone, riverenze e baci a mano. Dior, Versace, Valentino, Yves Saint Laurent, Cartier, Rolex, ეს ის ბრენდებია, რომელსაც მილანის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე მონტე ნაპოლეონეზე ხშირად შეხვდებით. სწორედ ამიტომ ამ ქუჩაზე სხვადასხვა ჩანთებით დატვირთული მოსიარულე მოდის მოყვარულების შემჩნევა არ გაგიჭირდება. სავაჭრო მიზნით მონტე ნაპოლეონეზე ფართის დაქირავება წელიწადში კვადრატულ მეტრზე დაახლოებით 13500 евро ღირს. Tutto lo strano, si viene a Milano, devi passare per Monte Napoleone. ფრანგულ სურნელს კი ნამდვილად იგრძნობთ პარიზის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე. ელისეის მინდვრები ქალაქის ღირსშესანიშნაობად ითვლება, თუმცა ამ დატვირთვასთან ერთად ეს ქუჩა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სავაჭრო ლოკაციაა. ელისეის მინდვრებს ყოველდღე ასობით ათასი ადამიანი სწორედ შოპინგის მიზნით სტუმრობს. აქ მოვაჭრეებს კი მაღაზიის ფართის ქირაობა წელიწადში კვადრატულ მეტრზე 13992 евро უჯდებათ. €16071 евро ღირს ლონდონში ნიუ ბონდ სტრიტზე სავაჭრო მიზნით ფართის დაქირავება. ჯერ კიდევ მე-18 საუკუნიდან ეს ქუჩა ელიტური ბუტიკებისა და მაღაზიების ცენტრი იყო. მას შემდეგ 100 წელზე მეტი გავიდა. დღეს კი ნიუ ბონდ სტრიტის სოთბის აუქციონითაა ცნობილი, რომელიც სწორედ ამ ქუჩაზე მდებარეობს. ნიუ-იორკის მეხუთე ავენიუ წელს რეიტინგში მხოლოდ მეორე ადგილს დასჭირდა. მეხუთე ავენიუ ძვირადღირებული ბრენდების მაღაზიებთან ერთად ქალაქის კულტურული და ისტორიული ცენტრიცაა. აქ მაღაზიის ქირაობა წელიწადში კვადრატულ მეტრზე 20723 ევროა. წლევანდელ რეიტინგში პირველი ადგილი ჰონკონგის ქუჩას, კოზუეი ბეისერგო. ეს ქუჩა განსაკუთრებით ახალგაზრდებს მრავალი მოდური მაღაზიით, სავაჭრო ცენტრით, ბარებითა და კლუბებით იზიდავს. კოზუეი ბეიზე შეხვდებით მრავალ სათამბჯენსაც. უმთავრესი შემოსავლის წყარო კი ამ ქუჩაზე განლაგებული ძვირადღირებული სასტუმროებია. ჰონკონგის ძვირადღირებულ ქუჩაზე სავაჭრო მიზნით ფართის დაქირავება 24606 евро ღირს. ახლოვდება ახალი წელი, ეს ქუჩები კი ხალხით წელიწადის ამ დროს განსაკუთრებით ივსება. დაწყებულია უკვე სამზადის შესაბამისად. Cashman and Wakefield-ის რეიტინგში მოხვედრილი ქალაქებიდან თუ რომელიმესგან გეზი უკვე აღებული გაქვთ, იცოდეთ, რომ ამ ქუჩების სტუმრობა ნამდვილად ღირს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ვიდრე რომელიმე ამ ქუჩაზე მოხვდებოდით, მოდით საქართველოს რეალობაში დავრჩეთ და დღევანდელი ამინდის პროგნოზი მოვისმინოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება დღის მეორე ნახევრიდან ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც. დასავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იწვიმებს, აღმოსავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 15 გრადუსი იქნება, ბათუმსა და ქობულეთში 16 გრადუსს ელოდებიან და წვიმა იქნება დღის განმავლობაში. ქუთაისში 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მიუხედავად იმისა, რომ აქაც წვიმაა ნავარაუდები. ზუგდიდში წიწვიმებს და 15 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 17 და ონში 12 გრადუსია მოსალოდნელი და ორივე შემთხვევაში წვიმს. გორში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და აქ 15 გრადუსი არის ნავარაუდები. ცხინვალში 14 გრადუსი იქნება, ისევე როგორც მარნეულში და რუსთავში. ახალციხეში კი 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ბორჯომშიც 11 გრადუსი იქნება, პაკურიანში მხოლოდ 7, ახალქალაქში 6 და სტეფანწმინდაში 7 გრადუსი დაფიქსირდება. თელავსა და თბილისში ორივე შემთხვევაში 14 გრადუსია ნავარაუდები. დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს კიდეც, მაგრამ მაინც უნალექოდ ჩაივლის დღე და დღის მეორე ნახევრიდან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. მოკლედ დღეს როგორც ამობენ, ქოლგა არ დაგჭირდებათ, მაგრამ ტემპერატურა მაინც შედარებით დაბალია ვიდრე წინა კვირებში. ზამთარი მოდის, მალე დეკემბერიც დადგება. ჩვენ კი საქმიანი დილის ეთერში თბილად შევხვდებით ამ სეზონსაც, რა თქმა უნდა. დღეს ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება დღის განმავლობაში. წინ არა მხოლოდ საქმიანი დილის ეთერში, თუმცა ახლა გავიცნოთ ამ გადაცემის ნომრები, შემდეგ უკვე რეკლამის დრო და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ ზურაბ ბაზღაძე, გიორგი შენგელია, ბექა მიდელაური, ირაკლი კლდიაშვილი, ზურაბ ჩეკურიშვილი, ალექსანდრე გომიაშვილი. დილა საქმიანია TV პირველზე. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და მეორადი საბურავების გადამამუშავებელი კომპანია TRC უნდა გაგაცნოთ. ამ კომპანიაში უარგისი მეორადი საბურავების გადამუშავების შედეგად მიღებული საქონელი მულტიფუნქციური სპორტული მოედნებისა და მოდერნიზებული ასფალტის წარმოებისთვის გამოიყენება. ერთის მხრივ გარემოზე დაცვა და ზრუნვა ირიბად ჯანმრთელი ცხოვრების ხელშეწყობის კიდევ ერთი წყარო ხდება. მოკლედ, როგორ იქცევა საბურავი სპორტული ინფრასტრუქტურის მნიშვნელოვან ნაწილად ნილ ონგურაშვილი მოგვიყვება. ეს სამქრო ზომით პატარაა, თუმცა საქმე, რომელსაც აქ ორი ახალგაზრდა უძღვება, სარფიანთან ერთად სასარგებლოცა. ერთი წლის წინ დაბადებული იდეა დღეს რეალობად იქცა და ჩვენს ქვეყანაში მათი თაოსნობით შეიძლება ითქვას, რომ მეორადი საბურავების გადამუშავება უკვე შესაძლებელიც გია. წარმოებას კომპანია TRC ახორციელებს, სადაც პლასტმასების, კაუჩუკის, რეზინისა და მათი ნაწარმის წარმოება უმაღლეს დონეზე ხდება. ჩვენ გადავამუშავებთ საბურავის ნარჩენს, რომლისგანაც ვღებულობთ უმაღლეს ხარისხის ფოლადის ბოჭკოს, ტექსტილის ბოჭკოს და კაუჩუკის გრანულებს. ფოლადის ბოჭკო გამოიყენება მაღალხარისხიანი ბეტონის, ანუ ფიბრობეტონის წარმოებაში, ტექსტილის ბოჭკო გამოიყენება თბოიზოლაციაში, ენერგოეფექტური სახლების მშენებლობის დროს და კაუჩუკის გრანულები გამოიყენება როგორც სპორტული ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობაში, ასევე მოდერნიზებული ასფალტის წარმოებაში. საწარმო მეორადი გადაყრილი საბურავების გადამუშავებას მოიცავს, საიდანაც ისინი რეზინის გრანულებს, ტექსტილის ბოჭკოს და რკინის ნამცეცებს იღებენ. მიღებული მასა კი ქვეყნისთვის საჭირო პროექტებს ხმარდება. ვაწარმოებთ ხელოვნურ კაუჩუკს, რომელიც გამოიყენება სპორტული ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობაში და ასევე მოდერნიზებული ასფალტის წარმოებაში. ჩვენს ქვეყანას ყველაზე მეტად უჭირს მოდერნიზებული ასფალტის წარმოების კუთხით, რადგან ეს არის ინოვაციური მეთოდი და ევროპაშიც ახლა დაინერგა. ჩვენ ვცდილობთ და მუშაობთ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად, რომ დაინერგოს საქართველოშიც ეს მეთოდი. ერთი წლის მანძილზე TRC-მ 1000 ტონა საბურავი უკვე გადაამუშავა. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ამორტიზებული საბურავების გადამუშავება განვითარებული ქვეყნების დიდი ნაწილისთვისაც კი პრობლემას წარმოადგენს. ამიტომ ისინი ნარჩენების თავიდან მოსაცილებლად საქართველოს მსგავს ქვეყნებს იყენებენ. ჩვენს ქვეყანას კი პირველად მიეცა შესაძლებლობა, რომ მეორადი საბურავების პრობლემა მოგვარდეს და ხელი შეუწყოს წარმოების სხვადასხვა მიმართულებით განვითარებას. ამ დროში კი TRC-მ შეძლო და იმპორტირებული პროდუქტის 60% ადგილობრივით ჩაანაცვლა.
კომპანია TRC TBC ბანკის ბიზნეს დაჯილდოება 2018-ის ფინალისტია ნომინაციაში წლის სტარტაპი. მათ შესახებ უფრო მეც გამარჯვებულის ვინაობის დადგენამდე საქმიანი დილის სტუდიაში მოვისმენთ TRC-ის დირექტორს ზურაბ ბაზღაძეს მასპინძლობ და მას მივესალმებით და მადლობას მოვუხდით დილა ადრიან ჩვენთან მოსვლის. საიდან გაჩნდა იდეა პირველ რიგში რომ საბურავების გადამუშავებაზე საწარმო გააკეთებინა და ამ მიმართულებით გამუშავოთ? იდეა რამოდენიმე წლის უკან გაჩნდა, როდესაც მე ვიმყოფებოდი იტალიაში. იქ შემთხვევით გავეცანი საბურავის გადამუშავების ტექნოლოგიებს და მე გადმოკოპირებას და საქართველოში გადმოტანაც მოვინდომე. ან თქვენ ერთადერთი ხართ ბაზარში თუ სხვა წარმოებლებიც არიან, რომლებიც საბურავებს გადაამუშავებენ ამ მიზნით, რომ ეს პროდუქტი მიიღონ, რაზეც თქვენ ჩვენ ერთადერთი კომპანია ვართ, რომელიც საბურავისგან SPR კლასიფიკაციის რეზინას აწარმოებს, ანუ ხელოვნურ კაუჩუკს. როდესაც იდეა ჩამოვიტანე საქართველოში, მის განხორციელება ძალიან რთული იყო, რადგან საკმაოდ დიდი ფულადი რესურსი ჭირდებოდა მის განხორციელებას და ამაში დაგვეხმარა სტარტაპ საქართველო, რომლის გამარჯვებულებიც ვართ ინოვაციურ კომპონენტში. ეს პროექტი დააფინანსა სტარტაპ საქართველომ საპარტნიორო ფონდის დახმარებით. და დღეს საკმაოდ წარმატებულად მუშაობთ ბაზარზე. ბაზარმა როგორ მიიღო, ან როგორი არის უშუალოდ ბიზნეს სამონაგები ამ მიმართულებით ეს რაც ინოვაციური მეთოდი რამდენად აღმოჩნდა მიმზიდველი მოთამაშეებისთვის? თავიდან ყველა სკეპტიკურად უყურებდა საქართველოს წარმოებულ კაუჩუკს, მაგრამ ჩვენ რეალურად დავდეთ ევროპული ხარისხი და საერთაშორისო სერტიფიკატებიც ავიღეთ. ლაბოსპორტის საერთაშორისო სერტიფიკატი გვაქვს, რომელიც საკმაოდ მაღალი ხარისხის არის. როგორ მოიძიებთ, ან როგორ იბარებთ საბურავებს, რა სისტემით აგროვებთ ზოგადად ამ გადასამუშავებელ მასალას? და რამდენად არის ქართული ბაზარი საკმარისი მეორადი საბურავებით, ან ჩამოწერილი საბურავებისათვის, იმისათვის რომ წარმოება იყოს გამართული და კონდეს მოთხოვნის შესაბამისად შესაძლებლობა რომ ეს საბურავები გადაამუშავოს? ძალიან ბევრი საბურავის ნარჩენი გროვდება საქართველოში რეალურად, რომლის გადაყრა, დაწვა და დამარხვა აკრძალულია კანონმდებლობით. უფრო მეტიც 2019 წლიდან უფრო რთულდება კანონი, უფრო მკაცრდება. წარმოებელი, დამაბინძურებელი პირდაპირ ვალდებულია განათავსოს გადამუშავების ობიექტზე საბურავის ნარჩენი. აქედან გამომდინარე, ბაზარზე არის საკმაოდ მარაგი საბურავის ნარჩენის, აქ უფრო პრობლემატურია ნედლეულის გაყიდვა საქართველოს ბაზარისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ მარტო საქართველოს ბაზარზე არ მუშაობთ, დიდი ხანია უკვე ექსპორტზე მუშაობთ. რომელი ქვეყნები არის თქვენს გეოგრაფიულ არეალში? ჩვენ მუშაობთ ბელარუსიაში და ევროპის რამოდენიმე ქვეყანაში. გვაქვს უკვე რამოდენიმე მოლაპარაკება და ზელვადიან პერიოდში აუცილებლად გეგმავთ, რომ ჩვენ ექსპორტზე გავიტანოთ ჩემი პროდუქტი. რაღაც განსაკუთრებული ასფალტი იყო ნახსენები, რომელიც თქვენს აღნიშნეთ, რომ საქართველოში ჯერჯერობით არ გამოიყენება. რაზე არის საუბარი, რა ტექნოლოგიაზე არის? საუბარია მოდერნიზებულ ასფალტზე, რომელიც გამოიყენება ევროკავშირის ქვეყნებში. ანუ ტრადიციულ ასფალტთან შედარებით ექსპლუატაციის ვადა აქ 3-ჯერ უფრო მეტი, უსაფრთხოების თვალსაზრისით 2-ჯერ მეტი სისწრაფით მანქანას შეუძლია 2-ჯერ უფრო უსაფრთხოდ გადაადგილდეს და სამოხლუჭე მანძილიც იზრდება. აქედან გამომდინარე, ევროპის ბევრ ქვეყანაში გამოიყენებენ მოდერნიზებულ ასფალტს. აი თქვენი კომპანია რა ეტაპზე არის ახლა, რა არის სამომავლო გეგმები და პრინციპში ცოტა წარსულსაც რო შევეხოთ, აუდიოდეში თქვით, რამდენი ხანია რაც ესე აქტიურ ფაზაში ხართ უკვე 1 წელია რაც კომპანია მუშაობს, 8 თვე მუშაობდით ბაზრის კვლევაზე სტარტაპ საქართველოს გუნდთან ერთად. უკვე გადავდივართ საერთაშორისო ინვესტორების მოზიდვაზე. კომპანიას დაგეგმილი აქვს 8-ჯერ გაზრდა წარმადობის. 8-ჯერ უნდა გავზარდოთ. ამისთვის საკმარის ნედლეულს მიიღებ საქართველოში? ამისთვის ჩვენ საქართველოში არსებული ნედლეულის 70%-ს გადავამუშავებთ, რაც ძალიან მაგარი მაჩვენებელია ევროპისთვისაც. ანუ მაღალი არის ევროპული ზომითაც, ხო? ეს ანუ
ნარჩენის 70%-ის გადამუშავება საკმაოდ კარგი ციფრია, როგორც საქართველოსთვის, ასევე ევროპისთვის. რა რაოდენობის ადამიანი არის თქვენ კომპანიაში დასაქმებული? ამ ეტაპზე 10 ადამიანი დასაქმებული, როდესაც წარმადობას გავზრდით, კიდევ 10 ადამიანს დავასაქმებთ, საერთოდ ჯამში ვფიქრობთ, რომ 1 წლის პერსპექტივაში ჩვენ 20 ადამიანი დავასაქმებთ. და TV-ს დაჯილდოება რატო გადაწყვეტთ მონაწილეობის მიღება და უკვე ტრადიციად ჩამოყალიბებული კითხვა გამარჯვების შემთხვევაში რომელ ჯილდოს აირჩიოთ? ჩვენ ვართ სტარტაპები და ზუსტადაც რომ გვეამაყება რომ სტარტაპები ვართ და ზუსტად ამიტომ გადაწყვიტეთ სტარტაპ წლის სტარტაპ ნომინაციაში მონაწილეობის მიღება, გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ ვებ გვერდს ავირჩევთ, რაც დღეს გაქვთ ვებ გვერდი? დღეს ვებ გვერდი არ გვაქვს, მხოლოდ Facebook გვერდი გვაქვს. წარმატებას გისურვებთ, ნამდვილად მნიშვნელოვანი შენაძენი იქნება. მე წარმატებას უსურვებ. მალე შემოსულიყავით თქვენს გვერდზე. TRC-ის დირექტორს მას ვიტყობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას სტუმრობისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და დაგიბრუნდებით. საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 2018 წლის 9 თვის მდგომარეობით 96 მილიონი ლარია ათვისებული. დაზღვევის სახელმწიფოზე დამხედველობის სამსახურის სტატისტიკით 2018 წლის 3 კვარტალში კომპანიებმა 34.76 მილიონი ლარის წმინდა მოგებით დაასრულეს. საქართველოში ერთ წელიწადში დაზღვეული ავტომანქანების რაოდენობა კი 24.3% არის გაზრდილი. ბიზნესი ახლებებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 2018 წლის 9 თვეში 96 მილიონი ლარია ათვისებული. ეს წლიური გეგმის 37.1%-ია. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ავრცელებს ამ ინფორმაციას. ეს მაჩვენებელი კლების ტენდენციით ხასიათდება წინა წლების ამავე პერიოდებს თუ შევადარებთ მონაცემებს. 2017 წლის 9 თვეში მაგალითად ათვისების მაჩვენებელი 41.2% იყო, რაც შეეხება სარეზერვო ფონდს 2018 წლის 9 თვეშივე მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 25.800.000 ლარის ათვისება მოხდა. შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა როლ ვილსონმა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ USAID-ის სოფლის მეურნეობის ახალი პროგრამა გახსნეს. ქუთაისის დემოკრატიულობის ჩართულობის ცენტრში ამ პროექტის გახსნაზე აგრობიზნესის წარმომადგენლებთან გაიმართა შეხვედრა. USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამა მობილიზებას პარტნიორ აგრობიზნესებს გაუწევს, რომლებიც თავიანთ გამოცდილებას დამწყებ კომპანიებს გაუზიარებენ. პარტნიორობის ფარგლებში 3000 სამუშაო ადგილის შექმნა დაგეგმილი. აგრობიზნესის გაყიდვების 60 მილიონი დოლარით გაზრდა და 7 მილიონი დოლარის კერძო ინვესტიციის მოზიდვა. სადაზღვეო კომპანიების წმინდა მოგება იზრდება. დაზღვეული სახელმწიფოზე დამხედველობის სამსახურის სტატისტიკით 2018 წლის 3 კვარტალში კომპანიებმა 34.660.000 ლარის წმინდა მოგება ნახეს. ეს თითქმის 21.510.000 ლარით მეტია წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს. 2017 წლის მესამე კვარტლის მონაცემების მიხედვით წმინდა მოგებამ 13.150.000 ლარი შეადგინა. 2018-ის მესამე კვარტლის ბოლოსთვის კი მოზიდულმა სადაზღვეო პრემიამ პირდაპირ დაზღვევის საქმიანობიდან 417.190.000 ლარი, საიდანაც 71.460.000 ლარით მეტი იყო, ვიდრე 2017-ის ამავე პერიოდში. მკვეთრი ზრდა აქტივებშიც, მაგალითად სექტორის აქტივების მოცულობა 712.320.000 ლარია, ნაცვლად წინა საანგარიშო პერიოდში არსებული 597.100.000-ისა. ბაზარზე ამ დროისათვის 17 სადაზღვეო კომპანია ოპერირებს, 16 მათგანი კი ფლობს სიცოცხლის და არასიცოცხლის დაზღვევის ლიცენზიას. ერთი მათგანი მხოლოდ არასიცოცხლის დაზღვევის ლიცენზიით არის წარმოდგენილი. საქართველოში ერთ წელიწადში დაზღვეული ავტომანქანების რაოდენობა 24.3%-ით გაიზარდა, თუმცა მიუხედავად ამისა, ქვეყანაში მანქანის დაზღვევის კულტურა მაინც დაბალი რჩება. დაზღვევის სახელმწიფოზე დამხედველობის სამსახურის მონაცემებით რეგისტრირებული ავტომანქანების მხოლოდ 6%-ია დაზღვეული. 2018 წლის მესამე კვარტალის მონაცემებით ავტომანქანის დაზღვევის 79.960 პოლისია გაცემული, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 15.665-ით მეტია.
ამავე სტატისტიკით ავტოდაზღვევიდან მოზიდული პრემია შეადგენს 64.570.000 ლარს. პრემიის 25%, ანუ 16.230.000 ალდაგზე მოდის, 24%, ანუ 15.530.000 TBC დაზღვევაზე, 16% GPI ჰოლდინგზე, მეოთხე და მეხუთე ადგილს კი ალფა და ირაო ინაწილებენ. ყველა დანარჩენი სადაზღვევო კომპანია 25%-იან წილს იკავებს მთლიანი ბაზრისა. გორის საკრებულოში 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა შედგა. მომავალი წლის ბიუჯეტი მუნიციპალიტეტში 39.109.000 ლარით განისაზღვრება. მათ შორის არის გადასახდელების 38.559 ლარი, რომელიც თავის მხრივ შედგება დამატებითი ღირებულების გადასახადისაგან და ქონების გადასახადის წილისაგან. გრანტებიდან მიღებული თანხა კი შეადგენს 1424.6 ლარს, აქედან საქართველოს მთავრობიდან მიღებული ტრანსფერი არის 303.000 ლარი, ხოლო სხვა ქვეყნებიდან მიღებული გრანტი 1121.6 ლარი, სხვა შემოსავლების წილი კი 4023.4 ლარია. არაფინანსური აქტივების კლება 550.000 ლარით განისაზღვრება. ახალგაზრდა მეღვინის ბაია აბულაძის ღვინოები ამერიკაში ახალ შტატში შევიდა. ბაიას ღვინო ხელმისაწვდომი უკვე ვაშინგტონის შემდეგ ბოსტონის ღვინის მოყვარულებისთვისაც იქნება, როგორც მეღვინე BMG-სთან ამბობს. ბოსტონში მისი ღვინო 2 კვირის წინ იყო პირველად წარმოდგენილი. ბაია აბულაძე ამერიკიდან რამდენიმე დღის წინ დაბრუნდა და მისი პროდუქცია არა მხოლოდ ბოსტონში, არამედ ვაშინგტონშიც რამდენიმე ახალ რესტორანსა და მაღაზიაში წარადგინა. ბაიას ღვინო ამერიკის გარდა ევროპაშიც იყიდება, საფრანგეთში, გერმანიასა და ავსტრიაში. ღვინის გასაყიდვი ფასი მარნიდან 20-დან 30 ლარამდე. ამერიკულ დახლებზე მისი ფასი $30 არის, ევროპაში კი 25 ევრომდე ღირს. საექსპორტო ბაზარზე 5 დასახელების ბაიას ღვინო იყიდება. სოციალური საწარმოარბო ჯგუფი ხის ეკოლოგიურად ჯანსაღ ბავშვის სათამაშოებსა და ეზოს კომპლექსებს აწარმოებს, რომლებიც უკვე ევროპულ ბაზარზე გადის. საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის დაფინანსებით 15,000 ევროს ოდენობით საწარმომ 2017 წელს დაფინანსება მიიღო და ამ თანხით შეიძინეს დანადგარები. გრანტის მიღების შემდეგ კი წარმადობა ორჯერ არის გაზრდილი, რაც შეეხება ექსპორტს. გერმანიასთან დაიწყო ახლა მოლაპარაკებები და დეტალებზე შეთანხმება მიმდინარეობს. საუბარია პროდუქციის სრული ასორტიმენტის საექსპორტო ბაზარზე გატანაზე, ამბობს დამფუძნებელი თეიმურაზ აღდგომელაშვილი. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტი ნინო ჩიქოვანი და სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი მიჩელაძე კი იმერეთში შეხვდნენ მეწარმეებს. შეხვედრა სამრეწველო პალატის ახალი კამპანიის გაეცანი წარმოებას ფარგლებში შედგა. სტუმრებმა თავდაპირველად მეფუტკრეების პრობლემები მოისმინეს და როგორც გიორგი მიჩელაძე ამბობს, მნიშვნელოვანია იმ მიზეზების გამოვლენა, რის გამოც მეწარმეები დაზარალდნენ, რათა სახელმწიფომ შესაბამისი ზომები მიიღოს და დახმარება აღმოუჩინოს. სახლის გაზიარების სტარტაპმა Airbnb-მ კი 2018 წლის მესამე კვარტალში 1 მილიარდზე მეტი გამოიმუშავა. ამასთან დაკავშირებით ეგ ჩარტში წერს, Airbnb-ის განმარტებით მესამე კვარტალში დაფიქსირებულმა მოგებამ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა და ის არსებითად მეტი იყო, ვიდრე უბრალოდ 1 მილიარდი დოლარი. კომპანია თებერვლის შემდეგ ფინანსური ოპერაციების გარეშე მუშაობს, ოფიცრის გარეშე მუშაობს. ლაურენს ტოსიმ Airbnb კომპანიის აღმასრულებელ დირექტორ ბრაიან ჩესკისთან უთანხმოების გამო დატოვა. ისევ საქართველოს უბრუნდებით და საკმაოდ წარმატებულ კომპანიას, ჯერ 1 მილიარდზე ვერ გავიდნენ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არც მალე დააკლდებათ. 2018 წელი თეკეტა მოტორსისა და ბრიჯსტოუნის თანამშრომლობის საიუბილეო მე-20 წელი არის. სწორედ 20 წლის წინ 1998 წელს დაიწყო ქვეყნის საავტომობილო სფეროში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული თანამშრომლობის ისტორია მსოფლიოს ყველაზე დიდ საბურავების მწარმოებელ ბრენდსა და თეკეტა მოტორს შორის. საიუბილეო თარიღი კომპანიებმა ახალი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი და დაჯილდოების ცერემონიალით აღნიშნეს. ღონისძიებას მარიამ ადამი ესწრებოდა და სიუჟეტიც მოგვიმზადა იქიდან. თეკეტა მოტორსი და ბრიჯსტოუნი თანამშრომლობის 20 წელს აღნიშნავენ. წარმატებული ურთიერთთანამშრომლობის ისტორია 1998 წელს დაიწყო, როდესაც მსოფლიოში ყველაზე დიდი საბურავების მწარმოებელ ბრენდსა და თეკეტა მოტორს შორის ხელშეკრულება გაფორმდა და შედეგად თეკეტა მოტორსი მისი ექსკლუზიური წარმომადგენელი გახდა საქართველოში. 20 წლის თავზე კი წარმატებული თანამშრომლობის აღსანიშნავი ღონისძიებაც გამართეს, რომელსაც ესწრებოდნენ ბრიჯსტოუნ კორპორეიშენის, მიცუბიში კორპორეიშენისა და თეკეტა მოტორსის წარმომადგენლები და მათი პარტნიორები.
Bridgestone ეს არის ბაზრის ლიდერი, მსოფლიო ბაზრის ლიდერი საბურავების მიმართულებით და ჩვენთვის ეს არის კომპანია, რომელმაც საქართველოში შემოიტანა იაპონური ტექნოლოგიები, გამოცდილება და ჩვენი კონსულტანტების და კომპანიის ზრდა მნიშვნელოვნად განაპირობა Bridgestone-მა საქართველოში 20 წელია ჩვენ ვითარდებით ამ კომპანიასთან ერთად და მოხარულები ვართ, რომ ამ კომპანიამ ჩვენ შეგვძინა ესეთი გამოცდილება. ღონისძიებაზე შეჯამდა განვლილი 20 წელი და გაფორმდა მომდევნო 20 წლის პარტნიორობის სამხრივი მემორანდუმი, რომელსაც ხელი Tegeta Motors-ის, Mitsubishi Corporation-ისა და Bridgestone Corporation-ის გენერალურმა დირექტორებმა მოაწერეს. ჩვენ 20 წლის წინ დავიწყეთ თანამშრომლობა Tegeta Motors-თან და ეს იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება. მოხარული ვართ, რომ ამ წლების განმავლობაში შევძელით ერთმანეთის დახმარებით განვითარება, გაძლიერება და წინსვლა და გავაგრძელებთ კიდეც თანამშრომლობას მომავალში. ანუ ჩვენ მხარს დავუჭერთ კომპანია Tegeta Motors კიდევ 20 წლის განმავლობაში. Bridgestone ეს არის მსოფლიოს წამყვანი იაპონური ბრენდი საბურავების წარმოებაში, რომელიც აწარმოებს საბურავებს როგორც მსუბუქი, ასევე 4x4-ზე და სატვირთო ავტომობილებისთვის და არსებობის მანძილზე მუდმივად გამოირჩეოდა წარმოების ხარისხითა და ინოვაციებით. კომპანია 1931 წელს იაპონიაში დაარსდა და ბრენდის სახელწოდება მისი დამფუძნებლის გვარიდან მოდის. დღევანდელი მონაცემებით კომპანიას 77 ქარხანა აქვს მსოფლიოს 30-მდე ქვეყანაში და 150,000-მდე თანამშრომელს აერთიანებს. ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვუთმობთ საქართველოს ბაზარს, რადგან იგი ჩვენთვის მეტად პრიორიტეტულია. ჩვენ ვხედავთ დიდ პოტენციალს, რაც გაყიდვებშიც აისახება. მუდმივად ვატარებთ ბაზრის კვლევას და კომპანიის წარმომადგენლები წლის განმავლობაში რამდენჯერმე სტუმრობენ Tegeta Motors სამუშაო ვიზიტებით. საამაყო აგვყავდეს ასეთი ძლიერი პარტნიორი, როგორიც Tegeta Motors-ია. ჩვენ 20 წელია თანამშრომლობთ და მინდა აღვნიშნო, ძალიან იშვიათია ასეთი სანდო და სტაბილური პარტნიორის ყოლა ჩვენს ბიზნესში. რაც შეეხება Tegeta Motors, ის 1995 წლიდან მოღვაწეობს ქართულ ბაზარზე და ჰოლდინგი აერთიანებს 7 შვილობილ კომპანიას. ასევე ბრენდი ემსახურება 250,000-მდე რეგისტრირებულ საცალო და 20,000-მდე კორპორატიულ მომხმარებელს. ქუთაისი დიდი სიახლეებისთვის ემზადება 2019 წელს დაგეგმილი სამუშაოების შედეგად რაიონის სანაპიროზე ისტორიულ უბანში განლაგებული მე-19 საუკუნის ნაგებობების რეაბილიტაცია და ქუთაისის დავით კაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეის რეკონსტრუქციაა დაგეგმილი. ეს გალერეა 1976 წელს დაარსდა და მასში დაცულია ფერწერული, გრაფიკული, სკულპტურული, გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშები. გალერეის ოქროს ფრონტში 3,000-მდე, მათ შორის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე 18 ექსპონატი ინახება. ქუთაისში მოგზაურობს დაუსწრებლად, ერთდროულად რამდენიმე პროექტის ერთგვარ დაანონსებას ველოდებით დღეს ჩვენი სტუმრისგან და რა თქმა უნდა, სუმარი მუნიციპალური განვითარების აღმასრულებელი დირექტორი გიორგი შენგელია, რომელიც ტრადიციულად თანხდება ჩვენთან სტუმრობაზე. ბატონ გიორგი, ბევრი სიახლის დაანონსება მოგვიწევს, მე მგონი იმერეთთან დაკავშირებით და განსაკუთრებით ქუთაის ველოდება. ზაზამ კი მთელი ისტორიული ექსკურსი გაგვაცნო, მაგრამ ჯამში ახალი რა ხდება, ის გითხარით. მოგესალმებით, დიდი მადლობა, ყოველთვის მოხარული ვარ თქვენ სტუდიაში სტუმრობაზე და ყოველთვის ნამდვილად ძალიან სიამოვნებს, იმიტომ რომ თქვენი გადაცემა სწორედ ისეთ თემებს აშუქებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი წარსული გამოცდილებაც გამახსენდა და ულოცავს სადაზღვევო ინდუსტრიას, რომ დიდხანს ხვდებოდით ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომ როგორც იქნა ტიპელი არსებობს საქართველოში და ეხლა კიდე შევა ვთქვათ შიდა ბაზრისთვისაც და მნიშვნელოვანია ეს ზრდა. და ჩვენც კიდე ფონდის ფარგლებში, რა თქმა უნდა, სხვადასხვა რეგიონებს და სხვადასხვა ბიზნესს ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყობთ, რომ განვითარდეს და სწორედ ეს არის სწორი სინთეზი სახელმწიფოს ჩართულობისა და ბიზნესის, მათ უნდა გქონდეთ საინვესტიციო თანხები, რომ ის რაც გაკეთდება, შემდგომ უკვე აქციონ რეალურად სამუშაო ადგილებად, შექმნან დამატებითი დოულათი და განავითარონ ქვეყანა. რაც შეეხება ქუთაისს, ქუთაისი ჩვენთვის ძალიან საყვარელი ადგილია დამეთანხმებით ყველასთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ გეოგრაფიული მდებარეობითაც ეს გახლავთ ცენტრი საქართველოსი. შესაბამისად ძალიან მარტივია ნებისმიერი მიმართულებით, საქართველოს ნებისმიერი მიმართულებით ქუთაისთან მოძრაობა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს სწორედ ის წერტილია, სადაც მით უმეტეს, როდესაც აეროპორტში ემატება პირდაპირ ფრენები, კიდევ უფრო საუბრობთ არაკლებენ. ცხადია, ატრაქტულობას მატებს, როგორც
ჩვენი ქვეყნიდან თქვათ მიეგზავრებიან შორი ქვეყნების დასათვალიერებლად, ისე ვიზიტორების რაოდენობა, რა თქმა უნდა, მასპინძლობდა იმერეთი და ქუთაისი, რა თქმა უნდა, მასპინძლობით ძალიან განთქმული. თქვენ მართალი ბრძანდებით, ჩვენ ძალიან მალე ამთვის ბოლოს უკვე გამოვაცხადებთ ტენდერს საპროექტო დოკუმენტაციაზე, ეს გულისხმობს წითელი ხიდიდან ჯაჭვის ხიდამდე მონაკვეთის, უფრო კარგად რომ მაგიცნოთ, ეს გახლავთ რიონის კალაპოტის მიმდებარე განაშენიანებული უბნის ურბანულ განახლებას, საკმაოდ რთული, მაგრამ საინტერესო პროექტი იქნება და ვთვლით რომ თუ თბილისში არსებობს ახალი პლეხანოვი არსებობს ისიქიდან სანაპიროზე და აქეთა სანაპიროზეც ისეთი უბნების ისეთი ამბავი იყო ქუთაისში თენთვის გამოვაში თვალს ვადენობდით ამას და ამ პროექტზე როგორი არის რა პროექტს თავაზობთ ქუთაისზე არა პროექტირებას ვიწყებოთ არ მოგვიწევს სიმართლე ვიწყებთ პროექტირებას ნამდვილად ვიწყებთ პროექტირებას და ეს რა თქმა უნდა ღია იქნება ცხადია დარწმუნებული ვარ თქვენი ინტერესი იარსებებს და გვექნება პროექტირების პროცესში შეხვედრები ამ თემასთან დაკავშირებით ხოლო წლის ბოლოს ვფიქრობთ რომ უკვე მომზადდება ის პროექტი. კონცეფცია რა გინდათ რომ მიიღოთ? ჩვენ ვეძახით ამას ურბანულ განახლებას. ეს არის ის ინვესტიციები, რომელსაც სახელმწიფო ამ შემთხვევაში დონორების დახმარებით ახორციელებს ამა თუ იმ რეგიონში და აძლევს შესაძლებლობას თუ ვსაუბრობთ Airbnb-ზე, სწორედ ისეთი სახლები იქნება, რომელიც ატრაქტული იქნება შემდგომ რომ Airbnb-ის საშუალებით, თქვათ, მცირე მეწარმეებმა მიიღონ აქ შემოსავალი კაფეები, სხვადასხვა ხელით ნაკეთი იქნება თუ არ ვიცი სუვენირების ეს იქნება ტურისტული მარშრუტები განვითარებას უყურებს ეს ინვესტიცია. როგორ გადანაწილება? წარმოიდგინეთ, აი ჩვენ ჩავდივართ ქუთაისში. იქ არის ბაგრატის სადარი, იქვე არის გელათი, მოწამეთას მონასტერი, სხვათა შორის მოწამეთაში ძალიან საინტერესო პროექტი. ვახორციელებთ ისევე როგორც გელათში, გავაკეთეთ გელათის სამონასტრო კომპლექსში და ეხლა კიდე დამატებით ინვესტიციას ვახორციელებთ. და შემდგომ უკვე ჩვენ თუ ქუთაისში თავისთავად ძალიან საინტერესო ისტორიის მქონე და ძალიან უნიკალურ ქალაქში დავრჩებით, შემდგომში იქიდან შეგვიძლია უკვე ძალიან ბევრი მიმართულებით. იგივე სვანეთის რაჭაში ძალიან აქტიურად გვინდა ჩავერთოთ და კიდევ უფრო განვითაროთ ეს მიმართულება. სამეგრელოს მიმართულებით თვითონ ლოკალურად იქ რო ვისაუბროთ, იქ არის წყალტუბო, თქვა, ცოტა განსხვავებული ტიპის დასვენებისთვის თუ გამაჯანსაღებელ. ინვესტიციები როგორ არის და წვლილი რომეთ ეს სათავე არის ძალიან ბევრი მიმართულება. როგორ გადააზევთ თქვენ სახლები ახსენეთ, მეორე მხრივ ახსენეთ აქ თბილისში შარდენი, ახალი პლეხანოვი და ამ შემდეგ. ეს იქნება უფრო მეტად კაფეებით დატვირთული ნაწილი, უფრო მეტად იქნება თქვა ძველი სახლების აღდგენაზე მუშაობა. აი რა გინდათ რომ ჯამში მიიღოთ? კაფეები ჩვენი საქმე არ არის კაფე ბიზნესის საქმეა ჩვენ მოვაწესრიგებთ და ეს არის კომპლექსური მიდგომა გულისხმობს როგორც საფეხმავლო ბილიკების ისე გზების გაზონების განათების შენობის რეაბილიტაცია გამაგრების ჩათვლით და მას რომ ისტორიული იერსახე დაუბრუნდეს ამაზეა საუბარი რომ დღეს თუ ის შეიძლება ვიზუალურად ნაკლებად ატრაქტულად გამოიყურება ხვალ როდესაც ჩვენ განვახორციელებთ ამ პროექტს, ამერწმუნეთ რომ გაცილებით მიმზიდველი გამოცხადეთ ტენდერი. თვით ბოლოს ვაპირებთ ტენდერს უკვე საპროექტო დოკუმენტებში. ტენდერო პირობებში, ანუ მათ შორის ფასადების განახლება. ჩვენ სატენდერო პირობებით, ანუ ამ პროექტირების ფარგლებში უნდა კონდეს მუშა ნახაზები, რა სამუშაოებია გასაკეთებელი, ეგ უნდა ვიცოდეთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თავდაპირველად ხდება ესკიზის შეთანხმება, წარმოდგენა, ეს არის გარკვეულად ბევრი მსჯელობის და კვლევის საგანი, როგორი იყო ისტორიული, თქვათ, რა დატვირთვა ქონდა, რა ფერები ამ ყველაფერს ითვალისწინებს, რა თქმა უნდა, პროექტანტი და ჩაჯდება ქუთაისის მერიას რა როლი აქვს ამ ამბავში, ანუ ქუთაისის ადმინისტრაციულმა ორგანომ უნდა უზრუნველყოს აი ამ ქალაქის ქსელის, ასე ვთქვათ, ავთენტურობის დაცვა და მათ შორის ქალაქის განვითარების კონცეფციაში მონაწილეობის მიღება, ხო, რასაც თქვენ საუბრობდით, ამიტომ ეს ჩართულობა როგორი არის საინტერესოა. რა თქმა უნდა, ქუთაისის მერიასთან ძალიან აქტიურად და ეს არ არის პირველი პროექტი, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს.
დაახლოებით ანალოგიური პროექტია, რომელზეც ჩვენ გვქონდა საუბარი, ვთქვათ, ასურეთში, აბასთუმანში. სრულად და ჩვეულებრივად გამოიყურება. გრძელდება ახლა და კიდევ ემატება და ასე შემდეგ. ასე რომ ეს იგივე დუშეთის სახლებზე ვისაუბრეთ. ამიტომ ეს ძალიან კოორდინირებულად მიმდინარეობს მუნიციპალურ ხელისუფლებასთან ერთად და მათი როლი მინდა გითხრათ კიდევ უფრო მაღალია და ჩვენ ამაზე გვქონდა საუბარი მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისში არსებობს მარეგლამენტირებელი დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს კოეფიციენტებს და განაშენიანების მოწყობას, ვფიქრობთ, რომ საკმაოდ გადასახედია სპეციალისტების. ამაზე ბევრს საუბრობენ თავად ადგილობრივი ჩვენ რა თქმა უნდა პარალელურ რეჟიმში ამაზე გვაქვს უკვე საუბარი, რომ მოხდეს ამის გადახედვა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა, ჩვენ გვინდა რომ კომპლექსურად ვიმუშაოთ, იყოს უკვე დაცული ის რაც გაკეთდება და იყოს მოწესრიგებული და სწორად გააზრებული, არ იყოს რაღაცა გადახვევები და შემდგომ არ მივიღოთ ისეთი შედეგები, რაც სამწუხაროდ სხვადასხვა უბნებში სახელმწიფოს ყველა პროექტი მინდა რომ მოვასწროთ, თანხებზე მინდა გითხოთ, ვინ იქნება დამფინანსებელი, თუ არის უკვე ცნობილი, რა მოცულობის თანხები დაჭირდება ამ შემთხვევაში და დანარჩენ ნაწილების გადავიდე, როგორც ვთქვი, სპორტული კომპლექსი და ხელოვნების ცენტრი, ბევრი რაღაც ქუთაისში ბევრი პროექტები გვაქვს ნამდვილად და ძალიან დიდია და ბევრი შესაძლებლობას იძლევა. კი. ბიუჯეტი ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, არ არის ცნობილი, ეს უნდა მოგცეს ეს შედეგები და თანხები გვეცოდინება, როდესაც უკვე მოხდება პროექტირება და სახარჯდაობის დოკუმენტაცია. თუ არის სახელმწიფოს ხარჯი რამდენი იქნება და იგივე დონორების მხრიდან დაინტერესება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი არსებობს, თუმცა პროექტირების ნაწილში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბიუჯეტით განვახორციელებს სახელმწიფო ბიუჯეტი. თუნდაც გადავინაცვლოთ კი, გადავინაცვლოთ დავით კაკაბაცის სახელობის გალერეა. იქნება კიდევ ერთი მოწამეთა მონასტერიც ახსენეთ და სპორტულ კომპლექსებზე მერე გადავალ. აი ამ ორთან დაკავშირებით გეგმაში რა არის? გალერეა შეგვიძლია ვთქვათ, ეს გახლავთ ისტორიული ძეგლია თავისთავად ის შენობა. კულტურის სამინისტროსთან გიწევთ შესაბამისად კოორდინაცია ამაზე? განათლების, კულტურის, სპორტის და ასე შემდეგ. შორის ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა და მინდა მიშას სულ გამოჯამრთელება, მალე. ერთადერთი ასევე. და რაც შეეხება გალერეას, ჩვენ ერთ-ერთი ვიზიტის დროს მოვინახულეთ გალერეა, იგი ცენტრში გახავს, სწორედ იმ უბანთან კავშირშია, სადაც ჩვენ განახლებას გეგმავთ. შესაბამისად, წრიულად მოდით ესე ვთქვათ, გარკვეული სამუშაოები, რა თქმა უნდა, განხორციელებული უკვე არსებობს და ცენტრალური უბანი განახლებული არის, მაგრამ საბოლოო ჯამში რაც ჩვენ გვინდა განვახორციელოთ გალერეის ჩათვლით კრავს მთლიანად დიდ მარშრუტს და ბევრად უფრო როგორ გითხრათ არ მოგვეზდება ქუთაისში სეირნობა მონასტრების დასათვალიერება შეიძლება ამ პრინციპში მათ შორის უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად რომ ქუთაისი ყოველთვის იყო თავისი ღამის ცხოვრებით განთქმული ჩემთვის ეს ცნობილია და ცენტრი იყო ერთგვარი და არის კულტურული ცენტრი და რაც შეეხება გალერეას თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ მდგომარეობაშია სამწუხაროდ უნიკალური ექსპონატებია ნამდვილად, მათ შორის არის ფიროსმანი, ახვლედიანი, კაკაბაძეზე აღარ ვსაუბრობ, რა თქმა უნდა და ამას აუცილებლად დედაქალაქის სტატუსი მიიღებს ქუთაისს. აუცილებლად დაიბრუნებს და მათ შორის დაიბრუნებს სპორტული და წყლის სპორტის დედაქალაქის სტატუსსაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ასევე წყლის სპორტი და რასაც ვატერპოლო ქვია ეს ტრადიციული სპორტია რომელიც ქუთაისში ძალიან სატკეცდება საცურავ აუზი არის შეჩეული ადგილი ეს გახლავთ დაახლოებით არსებული პარლამენტის შენობის ახლოს მიმდებარე ტერიტორიაზე გახლავთ და საპროექტო დოკუმენტაციაზე შესყიდა თუ უკვე გამოცხადებული არ არის აი ამ კვირის განმავლობაში გამოცხადდება მოგეთ ამ ყველაფრის შედეგს როდის ნახავთ რაც შეეხება იმ ტრადიციული გეგმებით, რომელიც ამას თან მოსდევს ხოლმე, შემდეგ უკვე აღსრულების ნაწილი, ტენდერი და ასე შემდეგ. აი, რამდენ წლიან პროექტზე არის? გალერეასთან დაკავშირებით, გალერეაზე უნდა აღვნიშნოთ, რომ
პროექტი არსებობს, თუმცა იყო გარკვეული შეუსაბამობები იქიდან გამომდინარე თვითონ როგორც აღნიშნე ეს შენობა გახლავთ კულტურის ძეგლი, ამიტომ მას სჭირდება გარკვეული ცვლილებები, სამწუხაროდ ესეც ალბათ დაზღვევის ნაწილში თქვათ შეიძლება რეფერენს გიხმობთ თქვენ. იმიტომ რომ სამწუხარო რეალობაა, რომელსაც ვაწყდებით, ჩვენ ვყიდულობთ საპროექტო დოკუმენტაციას და შემდგომ უკვე დაბალი ხარისხის გარკვეული რაღაცა ხარვეზების გამო გვიწევს ან გადაკეთება და პასუხისმგებლობის ნაწილი ამ დროს იკარგება დრო ფულია, თქვენ კარგად მოგეხსენებათ და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ დაზღვევის კომპონენტები ამ ნაწილში აუცილებლად შესატანი იქნება, რასაც პროექტირება ქვია. ხოლო ეს პროექტი არსებობს, ამიტომ რედიზაინზე ძალიან ცოტა დრო დაიკარგება, შესაბამისად საშუალება გვექნება მომავალ წელს უკვე განვახორციელოთ თვითონ სამშენებლო სამუშაოები. რაც შეეხება урбанულ განახლებას, ამას რა თქმა უნდა ეს კომპლექსურია, საკმაოდ მოცულობითი სამუშაოები იქნება განხორციელებელი, ამიტომ წლის ბოლოს ვფიქრობთ, რომ დავასრულოთ საპროექტო 2019 წლის ბოლოს საუბრობ საპროექტო დოკუმენტაციის შეძენა და რაც შეეხება მშენებლობას, მე ვფიქრობ, რომ 2 წელი მაინც გასტევს. და ცხოველთა თავშესაფარი რომ ცხოველთა შორის 2 დღის წინ ძალიან კარგი ამბავი გავაცანეთ ჩვენს მაყურებელს, რომ ცხოველთა თავშესაფრების მშენებლობა იწყება არა მხოლოდ ქუთაისში, ეს ეხება სხვა რეგიონებს. ეს რისი ნაწილი არის თუ ეს ცალკე აქ მადლობა უნდა უთხრათ ნამდვილად კახეთის რეგიონს და კახეთის გუბერნატორს, მისი ინიცირებული გახლავთ ეს პროექტი. ჩვენ სამწუხაროდ ნამდვილად არ მიგვიქცევია და ფოკუსი ამ მიმართულებით არ გაგვიკეთებია, მათგან იყო ინიცირებული, შემდგომ მოვახდინეთ შესწავლა ამ საკითხის და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ რთული პირობებში ოპერირებს ქალაქები და საკმაოდ დიდი პრობლემის წინაშე დგას. აქ არის როგორც დაკპენილი ტურისტები, ისე ბავშვები და ამას ყველაფერს მოწესრიგება ჭირდება და ცხოველებიც რა თქმა უნდა და კახეთის ეს პრობლემა აღმოჩნდა, რომ მარტო კახეთში არ არსებობს, საქართველოს სხვა რეგიონებშიც არის და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მოვაწესრიგოთ wild tourism-ის მიმართულება თუ გვინდა განავითაროთ აფრიკას დავუტოვოთ. wild tourism-ის მოყვარულებისთვის ძალიან ბევრი სხვა პროექტები გვაქვს და იმას სხვა გადაცემაში მოგახსენებთ. ძალიან დიდი მადლობა. გამიხარდა რომ სადაზღვო სექტორთან დაკავშირებითაც გაგიღუეთ ნოსტალგიური მაქვს. სენტიმენტები. წარმატებას გისურვებთ თვითმეტეს აქაც ძალიან დიდი სიამოვნებით გვასმისლობთ და ვისმენთ ყველა სიახლეს. გიორგი შენგელიას მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელ დირექტორის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და დარწმუნებულია რომ კიდევ არაერთხელ მოგვიწევს მასთან ერთად ბევრი სიახლის წარდგენა თქვენთვის ამ ეთერიდან და არა მხოლოდ. მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. ახლა გრძელვადიანი ამედის პროგნოზს გადავხედოთ, როგორი ამინდი გველოდება. მომდევნო 3 დღის განმავლობაში და ძალიან მალე დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით 2018 წლის ნარინჯისფერი რთველი შედეგები ნოემბრის პირველი 2 კვირის შედეგებით მანდარინის ექსპორტმა 610 ტონას მიაღწია. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაცემებით ციტრუსის ექსპორტი წლევანდელი მაჩვენებლით ჩაშანდილ ანალოგიურ პერიოდს 6-ჯერ აღემატება. ჯამურად სექტემბრიდან ნოემბრის 11-მდე მონაცემებს თუ დავითვლით, ჩვენი ინფორმაციით ექსპორტი 718 ტონაა. ინფორმაციას ახლა პირდაპირ ეთერში გავაახლებთ. 11 ნოემბერი ცოტა უკვე გავლილი პერიოდია. Skype-ის დახმარებით გვერდება ტიტი აროშიძე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის მინისტრი. მოგესალმებით ბატონ ტიტე. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მონაცემებს დავაზუსტე პირველ რიგში, როგორი არის დღეს მდგომარეობით საექსპორტო მონაცემები? 2018 წლის მდგომარეობით საექსპორტო მონაცემები გახლავთ 1140 ტონა, ანუ როგორც ხედავთ 2011 შედარებით შეცვლილია, ამ საკმაოდ გაზრდილია. და თუ კი შევადარებთ 2017 წელს ანალოგიურ პერიოდთან შედარებით იყო 351 ტონა გატანილი. მოგეხსენებათ, რომ ციტრუსის სეზონი დაკავშირებულია უფრო სადღესასწაულო დღეებთან, უბრალოდ ციტრუსის ექსპორტი შესაბამისად ნელ-ნელა იწყება სხვადასხვა ქვეყნებში, რომელიც ტრადიციული მომხმარებელია ციტრუსის. ბატონ ტიტე, ცირე ტექნიკური ხარვეზი გვაქვს. თუ შეიძლება ბოლო ნაწილი კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტოთ, რა მონაცემებს ელოდებით სწორედ სადღესასწაულო პერიოდებთან დაკავშირებით, დაახლოებით? ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ციტრუსის 60-70%-ის ექსპორტი უკავშირდება სადღესასწაულო დღეებს, სხვადასხვა ქვეყნებში სადღესასწაულო დღეებს, ეს არის შობა, ახალი წელი და ამ პერიოდისათვის ხდება სწორედ მობილიზება ციტრუსისა. მოგეხსენებათ, ძირითადად ჩვენი მომხმარებელი არის პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნები, შესაბამისად ტრადიციულად აღინიშნება 31 დეკემბრის ღამეს ახალი წელი და შემდგომი დღეებიც რა თქმა უნდა უკავშირდება დღესასწაულებს. გაიზრდება რა თქმა უნდა ციტრუსის ექსპორტი და დაახლოებით 60-70% სწორედ აი ამ დღესასწაულების ხარჯზე იქნება საექსპორტოდ გატანილი. ამ ქვეყნები რომელი არის ყველაზე აქტიურად ვისთანაც თანამშრომლობთ ამ საექსპორტო ურთიერთობების ფარგლებში, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. ტრადიციული ქვეყნები ვინ იყო და ახლებიც ხო არ დაემატა, ან ხო არ აპირებთ ახალ ბაზრებზე გასვლას? რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივ კომუნიკაციაში ვიმყოფებით, როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყნების მომხმარებლებთან, ასევე ევროპის ბაზრებთან, ევროპულ მეწარმეებთან, მაგრამ როგორც წესი, ტრადიციული ფულები გახლავთ და ყველაზე დიდი წილი საექსპორტო ბაზარში უწევდა რუსეთს, სომხეთს, უკრაინას, ყაზახეთს და ყირგიზეთს. ამ ეტაპისთვის, რაც საკმაოდ მოულოდნელი იყო, დაემატა ლატვია, ანუ ბალტიისპირეთის ქვეყნები. ჩვენ ველოდებით უკვე პოლონეთიდან ექსპორტიორებს, რომლებიც გაიტანს ციტრუსს ევროპის ბაზარზე, ამასთანავე უნგრეთთან გვაქვს მოლაპარაკება და გერმანია, იტალიასთან. ამასთანავე დაინტერესებულია ესპანეთი, თუმცა შესაძლებელია წელს გარკვეულმა ქვეყნებმა ფერფოს ციტრუსთან დაკავშირებული ლოჯისტიკური საკითხების მოგვარება. ანუ მომავალი წლისთვის არის ეს ახალი ქვეყნებთან დამყარება ურთიერთობის, როგორც თქვენგან შეგვიძლია. ლატვია უკვე შემოსულია და გატანილი აქვს ციტრუსი, ამასთანავე პოლონეთსაც ველოდებით უახლოეს პერიოდში, რომელიც გაიტანს ციტრუსს პოლონეთის ბაზარზე. ბატონ ტიტე, როგორც ვიცი, ცალკე არის კიდევ ის მანდარინი, რომელიც საწარმოებში ბარდება, გადამუშავდება და 10 თეთრიანი სუბსიდირებით არის სახელმწიფო ამ ნაწილში ჩართული. ამ მიმართულებით როგორ მიდის პროცესი, არის თუ არა რაიმე სახის პრობლემები და რამდენად არიან დატვირთულები საწარმოები, რომლებთანაც გაქვთ თქვენ კომუნიკაცია და ურთიერთობა? ჯერჯერობით შეიძლება ითქვას, რომ მომხმარებლის საბედნიეროდ, ასევე ფერმერების საბედნიეროდ ნაკლებია წელს სამრეწველო მანდარინი, თუმცა სახელმწიფო მზად არის, როდესაც დაიწყება სამრეწველო მანდარინის მიღება 2018-19 წლის დასაწყისში კილოგრამზე და დაფინანსებით 10 თეთრი, ხოლო ქარხანა
რომელიც იბარებს ის დააფინანსებს ასევე 10 თეთრი ჯამურად გამოდის 20 თეთრი რაც საკმაოდ მისაღები თანხა არის რა თანხა დაუჯდება ბიუჯეტს სუბსიდირება 20 თეთრით ან რამდენ კილოგრამზე ფიქრობთ რომ მოხდება სუბსიდირების თქვათ გაღება ჩვენ გათვლილი გვაქვს ჯამურად 800,000 ლარამდე სუბსიდირების თანხა თუმცა რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ვივარაუდოთ თუ რა იქნება პროგნოზი გამომდინარე იქიდან რომ წელს მანდარინი არის საკმაოდ ხარისხიანი ბატონ ტიტე ხარისხიანი ახსენეთ თუმცა თქვენ ხარისხი ახსენეთ თუმცა იყო მოლოდინი და შიში იმის რომ შესაძლოა ფაროსანას ციტრუსის მოსავალიც დაეზიანებინა დღეს შეგვიძლია უკვე ვთქვათ რომ ამ ნაწილში ან რაიმე ვთქვათ ზარალი მიიღეს ან გადარჩა ციტრუსი აჭარაში ამ შემთხვევაში მცირედით არის დაზიანებული თუმცა მთლიანი მოსავლის დაახლოებით 10%-იც არ იქნება დაზიანებული შესაბამისად წელს გადარჩა როგორც ბუნებრივ მავნებელს, ესე ვთქვათ, ფაროსანას ასევე გადაურჩა სეტყვებს და იმ ცუდამინდებს, რომელიც მოსალოდნენ იყო ნოემბრის თვეში, უკვე აქტიურ ფაზაში არის კრეფის პროცესი, შესაბამისად, რამოდენიმე დღეში ციტრუსის მოსავალი დაბინავებული იქნება და პრობლემა გასაღებასთან დაკავშირებით ვფიქრობ სახელმწიფოს ჩარევით არ იქნება. იყო თუ არა რაიმე პროგრამები განხორციელებული მავნებელთან ბრძოლისთვის, ეს ამის შედეგად შეგვიძლია ჩავთვალოთ თუ აჭარამდე არ მიუღწევია მავნებელს? შეიძლება ითქვას, რომ აჭარამ უპრეცედენტო ბრძოლა გამოუცხადა 2018 წელს აღნიშნულ მავნებელს იყო მაქსიმალურად მობილიზებული ტექნიკა, რომელიც როგორც თერმომინისტრით ასევე ცივი შეწამლით ახდენდა მას გარემასივების შეწამლას, ამასთანავე დარგებული იყო ფერომონები, რომელმაც საკმაოდ დიდი ეფექტი გამოიღო და შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს სხვა რეგიონებთან შედარებით აჭარას ესე ვთქვათ, ნაკლები პრობლემა ჰქონდა, თუმცა რა თქმა უნდა იყო პრობლემები, იგივე დაუშვათ სხვადასხვა ხილის მოსავალთან დაკავშირებით, სხვადასხვა ბაღჩეულ კულტურებთან დაკავშირებით იყო პრობლემები, თუმცა ვფიქრობ, რომ მოსახლეობასთან ერთად ხელისუფლება მისი აქტიური ბრძოლით მოახდენს ამ მავნებლის წინააღმდეგ საკმაოდ კარგი შედეგების დადებას. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ რთველის დასრულებაში. ტიტე ნაროშიძე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის მინისტრი, გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში. შემოდგომის ბოლოსთვის არა მხოლოდ აჭარაში, იმერეთის, სამეგრელოს და გურის რეგიონებში სახელმწიფოს მიერ თერმული ნისრის ტექნოლოგიით და ცივი შესხურების მეთოდით ჯამში 700,000 ჰექტარამდე ფართობი არის დამუშავებული. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის პროცესი უნდა გაგრძელდეს და გრძელდება, ამიტომ რომ ამით არ შეიძლება რამე დასრულდეს. თუმცა ტემპერატურის კლებასთან ერთად მავნებლის გამოზამთრება იწყება და შედარებით უფრო მშვიდი პერიოდი იდგება ხოლმე, თუმცა ის დრო არის, რომ ახლა ყველა რეგიონში ფაროსანას შედეგები მოვიკითხოთ, არა მხოლოდ ციტრუსის მოსავალზე. მოდით ნახოთ მოკლე ვიდეო, რა ხდება გურიაში ამ მიმართულებით. ეს წელიწადში კარგი მოსავალი არის, გაზრდილია რაოდენობა, შარშანდეთან შედარებით ხარისხი არაჩვეულებრივი და მიდის მუშაობა დაგრეფა და დასაწყობება და ველოდებით ყიდულს. სახელმწიფოც უნდა შეიტანოს წვლილი და ფერმერებმაც, რომ ეს მივიღოთ ეს ხარისხიანი შედეგი. უნდა იყოს ხარისხიანი მედიკამენტები, შხამქიმიკატები, რომელსაც ფერმერები ვიყენებთ, რომ მივიღოთ ხარისხიანი ნაყოფი. ქარხანას ველოდებით დღეს დირექციას, უნდა მოვიდეს ქობულეთის ქარხანას, მას ჩავაბარებთ ქარხანას ჩვენ. ჩვენ ვიმყოფებით ახლა ხალის საკოლმეურნეო მუნიციპალიტეტში. ეს არის ჩემი საკარმი დამარხი. მანდარინმაც 9 ჰექტარზე. რა თქმა უნდა, მარტო სახელმწიფო ჩვენ ვერაფერს ვერ გაგვიკეთებს. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, ჩვენ ხელი უნდა გავანძლებოთ და უნდა ვიმუშაოთ. თუ ვიმუშაოთ, შედეგიც იქნება, ცოტა რა თქმა უნდა, იქნება შედეგი. რომ წამალი იყოს კარგი და დანარჩენი ჩვენ მივხედავთ ჩვენ საქმეს. აბა დანარჩენი ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, ჩვენ უნდა გავთოხმოთ, ჩვენ უნდა დავბაროთ და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი სულ.
ბაღებში დასაქმებულია 50 ადამიანი. ერთ დღეში შემოდის 10 ტონა ნაყოფი და საწყობდება ნახოთ აგერ არის საუკეთესო ნაყოფიც არავითარი კანს დაზიანება არ აქვს არავითარი დაზიანება არ აქვს კანს ტკბილი გებრიელი მანდარინი რა შედეგი აქვს აპრილის თვიდან ოქტომბრამდე განხორციელებულ ღონისძიებებს და არა მხოლოდ ციტრუსის პლანტაციების მეპატრონეებისათვის, შემცირდა თუ არა ფაროსანას რაოდენობა და გავრცელების არეალი, ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი სტუმართან. სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დეპარტამენტის უფროსი ნიკა მესხი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო ნიკა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ისევ ციტრუსზე მინდა ვეკითხო, აჭარაზე მოვისმინეთ პრინციპში, რომ 10% არის აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით ფაროსანასგან მიყენებული ზიანი. სხვა რაიონებში გურის განქონდა ახლა ინფორმაცია, ეს ვიდეო კარგი საშუალება იყო პრინციპში ამ ინფორმაციის გასახლებლად. რა ხდება სხვა მიმართულებით და დაახლოებით რა წილობრივ ზარალზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. მიმდინარე წელს სააგენტომ გაატარა უპრეცედენტო ღონისძიებები აზიური ფაროსანას წინააღმდეგ და ჩვენ მოვისმინეთ თუ როგორი შედეგები გვაქვს ციტრუსში. ეს არის როგორც აჭარის რეგიონში, ასევე სამეგრელოს, გურიის, სადაც ჩვენ ვეწევით მეციტრუსოებას და ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. არის ხარისხიანი და არის მაღალი მოსავალი და ექსპორტის შეუფერხებლად განხორციელების მიზნით ჩვენ დამატებით ფიტოსანიტარი ინსპექტორების მობილიზება მოვახდინეთ და რეგიონში იმყოფებიან და მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს ფიტოსანიტარიული სერტიფიცირების პროცესი, რაც რა თქმა უნდა აუცილებელია ამ პროდუქციის საქართველოსთან ექსპორტის დროს. ასევე ჩვენ სხვა კულტურებზე, იგივე სიმინდის კულტურებზე, სადაც სახელმწიფომ გაატარა ღონისძიებები თავისი სპეცტექნიკის გამოყენებით, მართლა ძალიან კარგი შედეგი გვაქვს და თუ შევადარებთ გასულ წელს ან კიდევ წინა წელს ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი მოსავალი და ესეთ ადგილებზე პრაქტიკულად შეუძლებელი იყო გვენახა მავნებლის მიერ დაზიანებული სასოფლო-სამეურნეო კულტურა. ეს არის ძალისხმევა იყო თუ ახალი ტექნოლოგიების და წამლებიც არის საქმეში და აქედან გამომდინარე შედეგიც უფრო უკეთესია. ამის ასე ვთქვათ, ეს არის იმის შედეგად, რომ მასშტაბები გაიზარდა სააგენტოს ჩართულობით შედარებას გავაკეთებ კიდევ გასულ წელთან ჩვენი ტექნიკის პარკი, ასე ვთქვათ, რიცხვი გაიზარდა 150-მდე, გასულ წელს თუ ყავდა 15 ჩვენ 150 ერთეული ტექნიკა გვყავს, რომელიც მუდმივ რეჟიმში ახდენდა სამუშაოების ჩატარებას და ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი მავნებლის წინააღმდეგ, როგორც არის აზიური ფაროსანა, ერთდროულად მოხდეს დიდი მასივების დამუშავება. ნახე ისეთი კადრებიც და იყო რეგიონული მედიებისგან ისეთი ინფორმაცია, რომ მაინც არსებობდა იგივე სიმინდის შემთხვევაში ფაროსანასგან დაზიანებული მოსავლის შემთხვევები. აი ასეთ დროს რასთან გვაქვს საქმე? იმიტომ რომ ვიდეოში აღნიშნავდნენ ადამიანები, რომ ორმხრივი თანამშრომლობა არის აუცილებელი. ტექნიკა სადამდე შეიძლება რომ მივიდეს და რამდენად ინდივიდუალური შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში მავნებელთა ბრძოლა. ჩვენს პროგრამაში და საერთოდ ამ მავნებლის საწინააღმდეგო ღონისძიებებში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩართულობას მოსახლეობის, როგორც სახელმწიფოს მხრიდან ტარდება ღონისძიები, ასევე ის დიდი წილი რაც მოდის ასევე ფერმერზე, მანაც უნდა ჩაატაროს ღონისძიება. ყველგან ჩვენი ტექნიკით ვერ შევვალთ, რასაკვირველია და ჩვენ შემოვიფარგლებით იმ დიდი მასივებით და იმ არეალით, სადაც ჩვენი ტექნიკა გადაადგილდება, თუმცა ის საკარმი და მონაკვეთები, სადაც არ არის ასე ვთქვათ დიდი მასივები, აქ ფერმერის მიერ უნდა ჩატარდეს ღონისძიება და იმის წოდნით და ჩვენ ეს ინფორმაცია მივაწოდეთ და კიდევ მივაწოდებთ ფერმერებს იმ ეფექტური ღონისძიებების შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს იგივე ეფექტური პრეპარატები, შესხურების დრო, შესხურების ვადები, ხარჯვის ნორმები, ანუ ეს ინფორმაცია აქვთ ფერმერებს, იგივე იმ საინფორმაციო ბროშურებში, რომელიც ჩვენ გადავეცით ასევე პრეპარატთან ერთად და საჭირო დროს ჩატარებული ღონისძიებების შედეგად ჩვენ ავიცილებთ, რა თქმა უნდა, ამ
ამავნებლის მიერ მოტანილ ზიანს. ამიტომ მნიშვნელოვანია თითოეული ფერმერის ჩართულობა ამ ღონისძიებებში. ეხლა ზამთრის სეზონი არის და ერთგვარად ფაროსანისთვისაც გამოძინების პერიოდი არის, როცა მისი თქვათ გამოაშკარავება სად ბუდობს ყველაზე აქტიურად რთული არის. მათ შორის მოსახლეობაც ვერ იქნება განსაკუთრებით აქტიური. თქვენ რა ღონისძიებებს გეკავთ ამ დროისათვის, რომ მომავალი წლის სეზონისათვის იყოს თქვათ გარკვეულწილად წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარებული? მავნებლის ბიოლოგიიდან გამომდინარე, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეხლა მავნებელი იმყოფება გამოსაზამთრებელ ადგილებში, სხვადასხვა ადგილი შეიძლება იყოს, როგორც საცხოვრებელი სახლი, სხვადასხვა დამხმარე შენობები, ასევე სხვადასხვა თავშესაფარი იგივე ბუნებაში, ტყეში შეუძლია ამავნებელს გამოიზამთროს და შემდეგ გაზაფხულიდან გააგრძელოს ცხოველმყოფელობა, მავნებლობა, სწორად აღნიშნეთ და ამ პერიოდში მავნებელი არ ჩანს, მაგრამ როდესაც უკვე იწყებს გადაადგილებას გამოსაზამთრებელი ადგილებისკენ, მაგ დროს ძალიან მნიშვნელოვანია მექანიკური მეთოდებით და იმ აპრობირებული მეთოდებით ვებრძოლოთ ამ მავნებელს, რათა შევამციროთ მათი რიცხოვნობა და ნაკლები წავიდეს გამოსაზამთრებლად. ჩვენ მთელი ქვეყნის მასშტაბით ვახორციელებთ მონიტორინგს სპეციალური ფერომონიანი დამჭერების გამოყენებით, ასევე შექმნილია სპეციალური პროგრამა, ინტერაქტიული რუკაზე ხდება მონაცემების ასახვა და ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ინფორმაცია მავნებლის გავრცელების არეალის და სად არის მავნებელი ამათი რიცხოვნობით. მინდა აღვნიშნო, რომ მავნებლის გავრცელების გეოგრაფიული არეალი არ შეცვლილა, როგორც იყო კახიცაკენ გადაინაცვლებდა, ანუ ეს რისკი დღეს ეს რისკი ჩვენ არ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ამ მავნებლის მიერ გარდა 4 რეგიონისა, სადაც ეს მავნებელი გვხვდებოდა, თავიდანვე გამოეწვიოს მას სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაზიანება. თუმცა გვხვდება ერთეული ინდივიდები და ეს გამოწვეულია იმ ფაქტორებით, რომ ვიცით მავნებელი ძალიან კარგად გადაადგილდება, რამოდენიმე 10 კილომეტრი შეუძლია იფრინოს, ასევე სატრანსპორტო საშუალებების მიმოსვლით შესაძლოა მისი მოხვედრა მოხდეს ისეთ ადგილზე, სადაც არ გვხვდებოდა და ამიტომ ერთეული ინდივიდები შესაძლოა შეგვხვდეს და გვხვდება. ასევე აღსანიშნავია ის სახეობები, რომელიც ასე ვთქვათ, ამ ოჯახის წარმომადგენლები არიან, ბაღლინჯოების ოჯახის, რომელიც ენდემურად გვხვდება საქართველოში 24 სახეობამდე ყავს და ისინი არ წარმოადგენენ ისეთ პრობლემას, როგორიც არის აზიური ფაროსანა. კიდევ მაინტერესებს უკვე მეორე ზამთარს ხვდებით ფაროსანას შედეგებს ვითვლით და მომავალისთვის ემზადებით. შარშანდელისგან განსხვავებით წელს, აი რო ავიღოთ დეკემბრის დასაწყისი, ნოემბერი მთავრდება ფაქტობრივად, რა პროცენტული წილის ან რა ნაწილის თქვათ დასახელება შეგვიძლია, რომ აი ეს ნაწილი მოუხსენით, ან შევამცირეთ თუ არა მავნებელი ჯამში. ჩვენ პროგრამით გქონდა განსაზღვრული, რომ მავნებლის ზიანი ყოფილიყო არაუმეტეს 5-15%-ისა და ბატონმა მინისტრმა აღნიშნა გამოსვლის დროს, რომ ციტრუსის შემთხვევაში ეს არ აჭარბებს 10%-ს, იგივე სიმინდის მასივებში, სადაც ჩვენს მიერ გატარდა ღონისძიებები, იქაც არ აჭარბებს, იქ 5%-ზე ნაკლები შეიძლება იყოს, რადგან პრაქტიკულად ვერ ვხვდებოდით, რა თქმა უნდა, ვჯდებით იმ ადგილებზე, სადაც სახელმწიფომ ჩაატარა ღონისძიებები, თუმცა არსებობს პრობლემები და ამას არ უარყოფთ, ის ადგილები, სადაც არ ჩატარდა ღონისძიება, სადაც ნაკლები ჩართულობა იყო ფერმერების მხრიდან, იქ გვაქვს ამ არჩატარების მიზეზი არის რესურსის არასაკმარისობა თუ თანამშრომლობის ვერ გამართვა ამ შემთხვევაში მოსახლეობასთან, იმ ფერმერებთან, ვისაც რეალურად შეექმნა პრობლემები. ანუ ეს კომპლექსურ ხასიათს ატარებს და ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით, ასევე როგორც საინფორმაციო მიმართულებით, ჩვენ კიდევ უფრო გავააქტიურდებით მიუხედავად იმისა, რომ მთელი ამ 2 წლის განმავლობაში აქტიურ საინფორმაციო კამპანიას ვეწევით და ამას ჩვენ გავაგრძელებთ, რათა მნიშვნელოვანია ცოდნა იმ მეთოდების, იმ ეფექტური ღონისძიებების, რითაც ამ მავნებელს ჩვენ ეფექტურად შევებრძოლებით. წარმატებას გისურვებთ, უფრო მეტ აქტიურობას მოსახლეობის მხრიდან და რა თქმა უნდა, მეტი განადგურება მავნებელს. უფრო ნაკლებ ზარალს თქვენთვისაც და მათთვისაც, ვისთვისაც ეს უშუალოდ შემოსავლის წყაროა და არა მხოლოდ შემოსავლის წყარო. ნიკა მესხს სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დეპარტამენტის უფროს მასმედლობით საქმიანი დილის ეთერში დარწმუნებული, რომ ფაროსანასთან დაკავშირებით არაერთხელ გვექნება შედეგების შეჯამება თუ იმ ღონისძიებების დაგეგმასთან დაკავშირებით ინფორმაციის განახლება, რომელიც თითოეული ამ დასახელებული 4 რეგიონის თუ არა მხოლოდ მათი პრობლემა შეიძლება გახდეს და მეორე სხვა პრობლემა შეიძლება იყოს მოგვარებადი. მადლობა სტუმრობისათვის, წარმატებას გისურვებთ. სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში.
რამდენიმე კვირის წინ საქართველოში პირველი მაღაზიათა ბიზნეს ასოციაცია შეიქმნა, რომლის მთავარი მიზანით სექტორის პრობლემების განხილვა და მათი გადაჭრა. ამ სტუდიაში მიღებული პირობით ამავე ასოციაციის წევრები შემართებით და ენთუზიაზმით რამდენიმე საკითხს ასახელებდნენ, რომელთა დაკავშირებითაც ადვოკატირების დაწყება დაგვიანოსეს. რა ხდება ახლა დაფუძნებულ ასოციაციაში? ამბავს სტუმრებთან ერთად მოვიკითხავთ. მას პინძლობთ ბექამი დილაურს, მაღაზიათა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს, ირაკლი კლდიაშვილს, KK&P Partners-ის პარტნიორს და თამარ მიქელაძეს, ახალი მარკეტის დამფუძნებელს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისათვის. რა ხდება ასოციაციაში? მოდი ბექა თქვენგან დავიწყოთ. რამდენიმე დღე არის გასული თემში, მაგრამ ისეთი აქტიურები იყავით სტუდიაში, რომ საინტერესო არის იმ გეგმიდან, რომელიც ჩვენს მაყურებელს გააცნით, დღეს რა ეტაპი არის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ შესრულებული. მოგესალმებით, პირველ რიგში მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მინდა ერთი დავამატო, რაც ალბათ პირველ ეთერში გამოგრჩა. შემოდის ზარები უამრავი ჩვენთან და გვირეკავენ იმის თაობაზე, თუ რა ღირს ჩვენი მომსახურება. აი ეს ამაზე არ გვიქნას ასოციაციის წევრობა რა ღირს და მინდა რომ მიმართო ტელემაყურებელს და უთხრა, რომ ჩვენთან გაწევრიანება არ ღირს არაფერი, სრულად უფასოა ეს მომსახურება. რაც შეეხება ადვოკატირებას, ჩვენ მქონდა ბიზნეს ომბუდსმენთან შეხვედრა თამბაქოსთან დაკავშირებით, თამბაქოს რეგულაციასთან დაკავშირებით. ჩვენ შევიტანეთ კანონ პროექტი, რომელი კანონ პროექტიც რომელ რეგულაციასთან დაკავშირებით, მოდი ესე გარედან ხილვადობასთან დაკავშირებით, როდესაც მაღაზია ჯარიმდებოდა პირველ ეტაპზე 2000 ლარით, ხოლო შემდგომ ჯარიმდებოდა 4000 ლარით და ჩვენი ინიციატივა გულისხმობდა იმას, რომ პირველ ეტაპზე ეს მაღაზიები გაფრთხილებულοι იყვნენ და შემდგომ დაჯერიმებულοι იყვნენ ისინი 500 ლარით. რა თქმა უნდა, ლიბერალიზაცია, იმიტომ რომ ისეთი მაღაზიები, რომელთა დღიური ბრუნვაც არ აღემატება 100 ლარს. იმათთვის არის დამღუპელი ის ჯარიმა, ის 2000 ლარიანი ჯარიმა, რომელიც იყო აქამდე და რომელიც არის ბიზნეს ომბუდსმენის პასუხი რა იყო ამაზე? ბიზნეს ომბუდსმენის პასუხი პირდაპირ ვიტყვი, რომ ძალიან მხარში დაგვიდგა ბიზნეს ომბუდსმენის განიხილავს ამ კანონ პროექტს. ეს კანონ პროექტი ასევე გადაეგზავნა პარლამენტსაც. თქვენს მიერ შეთავაზებულ კანონ პროექტში რეალურად სიახლე მხოლოდ საჯარიმო სანქციის ოდენობას ეხება და არა სხვა ნაწილში. დიახ, საჯარიმო სანქციას ეხება, რაც ძალიან მძიმე თვითად აწვება დღეს მაღაზიებს. ძალიან მძიმე თვითად აწვება და იყო საუბარი ამ თვითონ ამ რეგულაციის აღქმასთან დაკავშირებითაც და მინდა რომ ახლა თამარს ვკითხო, თქვენი თანამონაწილეობა ამ ასოციაციაში და ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ რა პრობლემას ხედავთ, იყო თუ არა თქვენთვის მარტივად გასაგები რეალურად რეგულაცია რას გულისხმობდა ამ ერთ კონკრეტულ თემაზე? რეალურად მარტივად გასაგები არ ყოფილა, იქიდან გამომდინარე, რომ კანონ პროექტი შემოვიდა და რამდენჯერმე შეგვახსენეს ეს იყო პირველი ის რა შეიცვალა შეფუთვები მთლიანად სიგარეტის კალოფების. ვერ ვიგებდით, უნდა შემოსულიყო ჯერ სექტემბრიდან, მერე შემოვიდა ახლა შემოდის ახალი შეფუთვით და თვითონ კანონ პროექტით და კანონით იმდენად შეიცვალა დადგენილი ნორმებიდან გამომდინარე, რომ ჯერ სექტემბრიდან შემოდიოდა, ახლა ნელ-ნელა შემოდის, რომ უკვე ეს პრობლემა იყო, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ გამარეობაში კარიდან არ უნდა ჩანდეს. იყო ისეთი შთაბეჭდილებაც დარჩენილი, რომ საერთოდ მაღაზიაში მოხვედრის შემდეგ არ უნდა ჩანდეს. თქვენ დღეს ერთ-ერთი მაღაზიის ახალი მარკეტის დამფუძნებელი ბრძანდებით, რა პრაქტიკას იყენებთ იმისათვის, რომ არ მოგიდახო ჯარიმა არის? ჯერჯერობით თანამშრომლობთ ქართულ მაღაზიათა ასოციაციასთან. გვაქვს მათი იმედი და ვემხრობით ამ გაერთიანებას, რომ ყველა ერთად დიდი ძალა ვართ და პლუს British American Tobacco-ს იმედით და ძალისხმევით, რომ მოგვაწოდეს ინფორმაცია ზუსტად და სწორად, რომ ეს მთელი რიგი კანონმდებლობის მიხედვით როგორ შეიძლება და გაგვეკეთებინა და ასე შემდეგ. თქვენთვის გახდა კომპანია და კომუნიკატორი გახდა კი კომპანია და ასოციაცია, იმიტომ რომ რეალურად მართლა იმდენჯერ შეიცვალა კანონი და კანონმდებლობაში იმდენჯერ შევიდა ცვლილება, რომ არაერთხელ მოხდა შეხვედრა ქართულ მაღაზიაციას ასოციაციასთან და განგვიმარტეს რა და როგორ უნდა ყოფილიყო, მაგრამ რეალურად იურისტებიც ვერ ხსნიან რეალურად რა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ სექტემბრიდან მისაღები კანონი გადმოიწია და ნოემბრის შუა რიცხვებია თითქმის ბოლოსკენ და ჯერ კიდევ შეფუთვებზე ცვლილება მიმდინარეობს. და არ ვიცით როდის მოვლენ და როდის რას გვეტყვიან და ამიტომ ვემხრობით მათ და თანამშრომლობთ მათ რომ თქვენ გაქვთ კონდათ ნაკლებობა ინფორმაციის რეალურად კი გქონდა, იმიტომ რომ ყავს ბუღალტერი ასე შემდეგ ვისთანაც
არსებობს ახლა ინტერნეტი და ბევრი სოციალური საშუალება, სადაც შეგვიძლია ინფორმაცია მოვიძიოთ, მაგრამ მოძიებული ინფორმაცია რამდენად ზუსტი იქნებოდა არ ვიცოდით. ამიტომ გადავწყვიტეთ, რა გვეძანა ძალიან დროული იყო თან ეს ფაქტი, რომ ქართული მაღაზიათა ასოციაცია შექმნილი იყო მათთან და სრული ინფორმაცია მიგვიღო მათგან, იურიდიული, ზუსტი და სწორი. ამიტომ ჩვენ, რა ვიცი, ძალიან ვემხრობით, ჩემნაირი და ჩემი თანამოაზრე ძალიან ბევრია, რომ ძალიან კმაყოფილია. ჯარიმის შემთხვევაში, მოდი, არც ისე კარგი რეალობა მინდა დაგისახოთ, მაგრამ ჯარიმის შემთხვევაში თუ კი 2000 ლარიან ჯარიმას დაიმსახურებთ, დღევანდელი კანონმდებლობით თქვენი ოპერირებისათვის რა პრობლემები შეიძლება დადგეს? მე არ ვიცი რამ ხელა მაღაზიის თანადამფუძნებელი ბრძანდებით და შესაბამისად ამიტომ ვსვამ ეს კითხვას. ეს ჯარიმა დაახლოებით რისი თანაზომადი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ არსებობს ბევრი სხვა რისკი, რომელიც შეიძლება მაღაზიას ქონდეს, ეს არის, თქვათ, ჩეკის ქვითრის არ წარდგენა ან ისე გაყიდვა საქონლის, რომ მისი დეკლარირება არ მოხდეს. რამდენად ეს გავსია? ყოფილა შემთხვევები ჩვენთან პირდაპირ საგადასახადო სამოსავლო სურსათის ეროვნული სამსახური აი არაერთხელ გვამოწმებდა და არაერთხელ ყოფილა შემთხვევა, რომ შემოსულან, მაგრამ ჩვენთვის ასიკეთო დასრულებულა. ამიტომ ამ ფაქტს პირდაპირ ესე რომ გითხრათ, რომ არც განვიხილავ, რომ დაგვაჯარიმებენ, იმიტომ რომ ჩვენთან არ არის გარედან ხილვადი და პრინციპში ისე ვახსენებ ქართულ მაღაზიათა ასოციაციამ და British American Tobacco მაქსიმალურად მოგვაწოდეს ინფორმაცია როგორ უნდა ყოფილიყო ყველაფერი მოწესრიგებული იმ დონეზე რომ არ მიგვეღო ეს ჯარიმა, მაგრამ ძალიან ბევრ მაღაზიაში ჩვენთანაც მე თვითონაც ვინტერესდები რომ სად როგორ ანაირად მიმდინარეობს ეს პროცესები, არის შავი ფარდები ჩამოფარებული, კარდონის ყუთებში შეფუთული ეს ყველაფერი და არის აი თვითონვე სასაცილოდ არ ყოფილით ეს თემა. თქოში საინტერესო არის თეორიულად რო წარმოვიდგინოთ იმ შემთხვევაში რომ ჯარიმა აიღოთ 2000 არქანას 2000 ლარიანი ჯარიმა, ეს ჯარიმა თქვენ და თქვენი ზომის მაღაზიებზე რამდენად შემაფერხებელი ბარიერი შეიძლება გახდეს და რამდენად შეიძლება დაგაზიანოთ. უნდა არის, იმიტომ რომ მცირე და საშუალო მეწარმეები არ არიან იმ მასშტაბების, რომ სიგარეტებზე და ისეთ პროდუქტზე, რომელიც ფაქტობრივად პრობლემას არ წარმოადგენს, მომხმარებელი მაინც შემოდის, მაინც კითხულობს, ეს არ არის პრობლემა, რომ იქ ფარდაა ჩამოფარებული თუ კოლოფით არის შეფუთული და რაღაცა ყუთით მაინც კითხულობს ამას მომხმარებელი და მაინც მოიხმარს, ასე რომ ვთქვა და თვითონ პირველ რიგში ჩვენ ზარალდებით ამითი, იმიტომ რომ ისედაც საშემოსავლო იქნება ეს, დღეგე იქნება თუ რაც იქნება, იქნება ამას საკმაო ზომაზე ვიხდით და საკმაოდ გვაწვება ესეც ხარზე და პლუს მაგაზე 2000 ლარიანი ჯარიმა, რომელიც ფაქტობრივად არ არის ჩვენთვის აი არასის მომცემი, ძალიან დაგვაზარალებს ასე. ბატონო, თქვენთვის მაინტერესებს გამოწვევა რაში მდგომარეობს იმ ლაპარაკებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს არსებობს იგივე ბიზნეს ომბუდსმენთან, რა პერსპექტივას ხედავთ ჯარიმის შემცირების შემთხვევაში, რამდენად მისაღები შეიძლება იყოს მაღაზიებისათვის კანონმდებლობის არსებობა ამ ფორმით, ოღონდ შემცირებული ჯარიმი. ეხლა რაც ბექამ დააფიქსირა და ახსნა პრაქტიკულად ის პრობლემა, ჩვენ პრაქტიკულად შეგვიქმნა ის კონტექსტი, რომ უკეთ გავიგოთ რა ხდება, ხო აქ. მიდგომა და პრობლემა არის იმაში, რომ ინდუსტრიამ ან მაღაზიებმა უნდა მოახდინონ ადაპტირება, გადაწყობა ახალი რეგულაციების მიმართებაში, ხო? და შესაბამისად მოერგონ ამ ახალ რეგულაციებს. არავინ არ არის წინააღმდეგი ახალი რეგულაციების, პრინციპში ეს ყველასათვის მისაღებია, ოღონდ ის უნდა იყოს ისე შემოღებული, რომ მოახდინოს მაღაზიებმა, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ზომის მაღაზიებმა გადაწყობა, მორგება ამ რეგულაციებისათვის ის რო აღარ დაარღვიონ ეს რეგულაციები. ეხლა აი ბექას ინიციატივა, ხო, ზუსტად მანდ ვიმყავდა ზუსტად. ბექამ რაც ახსენა მაგალითად ის ინიციატივა, რითაც ისინი ომბუდსმენთან და პარლამენტის შესაბამის კომიტეტთან შევიდნენ, არა, ეს ამ ინიციატივაში მთავარი მომენტი იყო ის, რომ არა შერბილებული იყო ჯარიმა, არამედ გაფრთხილების სახე მიეცეს პირველ რიგში. რომ ხო, რა თქმა უნდა, შერბილება თავისუფლად ოღონდ ფინანსური იმით არა, აქ უკვე უბრალოდ მიდგომაა, პრინციპულად სხვა მიდგომა არის, რომელიც უბრალოდ შეუმსუბუქებს და დროს მიცემს მცირე და საშუალო მაღაზიებს, რომ მოერგონ ახალ რეგულაციებს. ეს ერთი საკითხი. ეხლა მეორე საკითხი, ეს რაც ხილვადობასთან დაკავშირებით იყო და ჩვენმა კომპანიამაც მათ შორის მიიღო მონაწილეობა ამ აუდიტში, ამ მაღაზიებში, საკმაოდ დიდი რაოდენობის მაღაზიების აუდიტი მოახდინეთ, სამართლებრივი აუდიტი და ჩვენი რეკომენდაციის საფუძველზე და რა თქმა უნდა GRA-ის მონაწილეობით მათ მიეცათ რეკომენდაციები, რომ ისე გადაწყობილიყო ეს დისპენსერები, აქ საუბარი არის თამბაქოს თაროებზე, ეგრეთ წოდებულ დისპენსერებზე, რომელშიც უკვე ლაგდება, ვთქვათ, თამბაქოს
იყოს ნაწარმი, ხო, შემდეგში სარეალიზაციოდ. ეს დისპენსერები ისე განლაგდა, რომ უკვე ისინი ხილვადობის თემაში უკვე აღარ იქნებოდნენ დაჯერიმებულები და ბევრმა გამოასწორა ეს ის, მაგრამ პრობლემა კვლავ რჩება თვითონ ამ დისპენსერების ამუშავების, ანუ სრული მოცულობით, მისი რესურსის სრული გამოყენება, რაც გულისხმობს იმას, რომ მეწარმეებს უნდა ეძლეოდეთ კომუნიკაციის საშუალება თავის მომხმარებელთან, ანუ თავიანთი პროდუქტის შეთავაზების საშუალება კანონის დაცვით, კანონის ჩარჩოებში, ხო? ეს არის დისპენსერი არის კომუნიკაციის საშუალება პრაქტიკულად მეწარმესა და მომხმარებელს შორის, ან მაღაზიასა და მყიდველს შორის მაგალითად და თუ კი ეს დისპენსერი როგორ გესახება თქვენ სიგარეტთან მიხდებით აი ამ ასე ვთქვათ კომუნიკაციის განხორციელება? ძალიან კარგი კითხვა არის. მთავარი აქ არსი არის ის, რომ კომუნიკაციას არ უნდა მიეცეს ისეთი შეფასება თითქოს და ეს არის რეკლამა. თუ კი ის არ არის რეკლამა და კომუნიკაცია სავსები ჯდება და აკმაყოფილებს მაგალითად დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობის მოთხოვნებს, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ რაც ხედავთ მაღაზიებში მივდივართ, ხედავთ ჩაბნელებულ დისპენსერებს. საუკეთესო შემთხვევაში ეს არის ჩაბნელებული დისპენსერები, უარეს შემთხვევაში რაღაც უსახური ზეწრები ჩამოფარებული ზეთ, რაც ვიზუალურად წარმოუდგენელს ხდის. უბრალოდ აი ესთეტურათაც არ არის კარგად. ამაზე ოპონენტი რო ისდეს ახლა და მე გავწევ ამასაც ვირტუალურად, გეტყოდათ აუცილებლად იმას, რომ ჯანმრთელობის დაცვიდან გამომდინარე არის, ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და ალბათ აი ამ სტატისტიკასაც კი, რა თქმა უნდა, ეს ამის კუთხით არ განიხილავდნენ სავარაუდოდ და არც განვიხილავთ. აუცილებლად კონტრარგუმენტი თქვენი. გეთანხმებით აუცილებლად ჯანმრთელობა და თვითონ თამბაქოს კონტროლის კანონის სულისკვეთება და ამოცანა რა თქმა უნდა ეს არის, მაგრამ ეს არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ რახან ჩვენ ერთ პრობლემას ვაგვარებთ, ამითი მეორე პრობლემა მთლიანად ესე ვთქვათ, ისე დავაზარალოთ, რომ აღარ ქონდეს საშუალება იმის, რომ იფუნქციონიროს. არა, ანუ კერძო სამართლებრივ ურთიერთობებში პირობითად ან ბიზნესის თავისუფლების შეზღუდვის ხარჯზე ეს არ უნდა მოხდეს. თუ რეგულაცია და ნელა-ნელა შევყავს ის მოქმედებაში, ეს ისე უნდა შევიყვანოთ, რომ არავის ინტერესი არ იქნას დაზარებული. ერთი მხრივ იყოს საზოგადოების ინტერესი გათვალისწინებული, მეორე მხრივ იყოს მაგალითად ბიზნესის ინტერესები გათვალისწინებული და კომუნიკაციის საშუალების დატოვება მაგალითად ბიზნესის ეს აუცილებელი არის კონკურენტული გარემოში მათი ფუნქციონირებისათვის. კომუნიკაციის ერთ-ერთ კარგ საშუალებად ფაქტი არის, რომ ახალი ასოციაცია სახელდება ბექა. მინდა ინფორმაცია განვაახლო ამ დროისთვის რამდენი წევრი ყავთ და რამდენთან მოახერხეთ, რომ თუნდაც ამ ერთ თემაზე ყოფილიყო ინფორმაციის გაცვლა. დღეს ჩვენს ორგანიზაციაში უკვე გაწევიან და 300-ზე მეტი მაღაზია და ეს უფრო ყოველდღიურად იზრდება. კომუნიკაციას მასთან ვახდენთ, ისინი გვირეკავენ გარკვეული პრობლემებით. ეს ისევ და ისევ ეხება ღამის დისტრიბუციას, ფასების დიფერენცირებას და მინდა გავშალო ეს თემა, რომ ქსელურ მაღაზიებში უფრო დიდი, ესე იგი, უფრო როგორ თქვა, უფრო ძვირია ეს ნაწარმი ნებისმიერი, ვიდრე მცირე მაღაზიებში ესეც პრობლემა არის. ხარჯებიდან გამომდინარე, როგორც მათ ეს პრობლემა არის და კიდევ ბევრი პრობლემები აქვთ მათ თუნდაც ამ თამბაქოსთან დაკავშირებით და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ გავცეთ მათ ამოწურებებას. როდის იქნება შემდეგი შეხვედრა ბიზნეს ომბუდსმენთან ამ კონკრეტულ თემაზე? ბიზნეს ომბუდსმენთან სავარაუდოდ ამ კვირაში იქნება შეხვედრა, ამ კვირაში შევხვდებით მას და გავუგლით ამ თემას, რომელიც ჩვენ კარგი, დაველოდებით ინფორმაციის განახლებას, რა პასუხით იქნება ბიზნეს ომბუდსმენი თქვენთან და იქ მოხდება თუ არა თქვენი ინიციატივის გაზიარება კანონში ჩასწორების ფორმით ან რამე სხვა მსგავსი. წარმატებას გისურვებთ. მადლობა სტუმრობისათვის. ბექა მიდელაურს მაღაზიათა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს, ირაკლი კლდიაშვილს, პარტნერსის პარტნიორს და თამარ მიქელაძეს, ახალი მარკეტის დამფუძნებელს მასპინძლობით საქმიანი დილის სტუდიაში. და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, გალფ ექსპრესის რიგით მეოთხე ობიექტზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც უკვე გაიხსნა და მომხმარებლებს ძრავის ზეთების სრულ ასორტიმენტსა და სხვადასხვა მომსახურებას თავაზობს. სად მდებარეობს ახალი ობიექტი, რას თავაზობს ის მომხმარებელს და რას გეგმავს თავად კომპანია უახლოეს მომავალში? მარიამ ადამიანმა მიგვიმზადა სიუჟეტი თემაზე. კომპანია გალფი განაგრძობს განვითარებას და მან დიდუბეში მტკვრის მარცხენა სანაპიროზე გალფ ექსპრესის რიგით მეორე ობიექტი გახსნა, რომელიც მომხმარებელს ძრავის ზეთების სრულ ასორტიმენტს შესთავაზებს. აქ წარმოდგენილია პრემიუმ ხარისხის ძრავის ზეთების ფართო ასორტიმენტი, როგორც სამგზავრო, ასევე სატვირთო ავტომობილებისთვის. გალფის ქსელს დაემატა გალფ ექსპრესის ზეთის შეცვლის მომსახურების სერვის ცენტრი, სადაც მომხმარებელს შეუძლია მიიღოს შემდეგი მომსახურებები, როგორიც არის ძრავის ზეთის შეცვლა, ჰაერის ფილტრის შეცვლა, სალონის ფილტრის შეცვლა.
ჩვენი პროექტი იმითი არის უნიკალური, რომ ერთ სივრცეში რამოდენიმე მომსახურების განერთიანება ხდება, საწვავით გამართვა ავტომობილის, ასევე ძრავის ზეთის შეცვლა და მაღაზიაში სერვისებით სარგებლობა. ამ ეტაპისთვის მომხმარებლებისთვის ძალიან სასიამოვნო აქცია მიმდინარეობს Gulf Express-ის მასშტაბით, როგორც დიდუბის ობიექტზე, ასევე გელოვანის ობიექტზე. აქცია მდგომარეობს იმაში, რომ მომხმარებელი მიიღებს 5%-იან ფასდაკლებას Gulf კლუბის საშუალებით თუ შეცვლის ზეთ ჩვენთან და დამატებით ასევე მიიღებს 10 ლარიან საწვავის ვაუჩერს საჩუქრად. როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, Gulf-ის ძრავის ზეთები წარმოებულია ევროპაში, შესაბამისად წარმოების ტექნოლოგიური პროცესი სრულ თანხვედრაშია თანამედროვე ევროსტანდარტების მოთხოვნებთან. წელს მთელი დრიფტის სეზონის განმავლობაში ხმარობდი Gulf-ის ზეთს და ძალიან კმაყოფილი ვარ. მიუხედავად იმ უზარმაზარი დატვირთვებისა, რასაც ჩვენი ძრავები განიცდიან რბოლის დროს, ზეთმა ძალიან კარგად გაართვა თავი და ტემპერატურას, არასოდეს არ გადახურებულა, რაც ყველა რბოლელისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არასერთხელ ძრავის საფრთხეს ქვეშ არ ჩავარდნება. ის ზეთი, რომელიც რბოლის დროს გაუძლებს ამ ყველაფერს, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ქალაქის პირობებში ნებისმიერ მანქანაში შეინარჩუნებს ყველა თავის დადებით თვისებას. რაც შეეხება კომპანიის სამომავლო გეგმებს, 2019 წლიდან რეგიონებში კიდევ 3 Gulf Express-ის ობიექტის გახსნა და მათი განვითარება იგეგმება. მთავრობის გადაწყვეტილებით 600,000-ზე მეტ მოქალაქეს ვადაგადაცირებული საბანკო დავალიანება გაუნულდება. საუბარია იმ პირებზე, რომელთა სესხის ძირი თანხაც 2,000 ლარს არ აღემატება. ჯამურად დაახლოებით 1,5 მილიარდი ლარის ღირებულების უიმედო სესხები არის. ინიციატივას ქართულ ფონდი დააფინანსებს. ამის შესახებ გუშინ გახდა ცნობილი. ვალების განულების თემაზე პოზიციებს თათია ჩაფიჩაძე მოუყარა თავი და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, ძალიან მაღალი არის ინტერესი ამ სქემასთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ ბევრ ადამიანს ეხება და მოდი კიდევ ერთხელ მოკლედ ავხსნათ, ვის ეხება ინიციატივა და როგორი არის პოზიციები ამასთან დაკავშირებით. არჩევნების მეორე ტურამდე 10 დღით ადრე მთავრობამ ახალი შეიძლება ითქვას უპრეცედენტო გადაწყვეტილება გაახმაურა. ფაქტობრივად, ყოფილმა პრემიერმა 6 წლის წინ გაცემული დაპირება საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში მიღებული შედეგების შემდეგ გაასრულა. ალბათ ცალკე საუბრის თემა ზოგადად რამდენად უფასოა ის ფული, რასაც ფონდი ქართუ გადაიხდის და საიდან მოხდება მისი გასტუმრება, თუმცა იქამდე კიდევ ერთხელ დეტალები ინიციატივის შესახებ. მეშასე იმ პირების ვალებს, ვისი სესხის ძირი თანხა 2,000 ლარს არ აღემატება, ფონდი ქართუ დაფარავს. საუბარია ჯამურად 600,000 მსესხ ინიციატივის პირობების თანახმად კი ვალი ჩამოეწერება ყველას, ვისაც ბოლო 1 წლის განმავლობაში სესხის პროცენტი არ გადაუხდია და იმყოფება ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, რომელიც რეალურად არ არსებობს და საუბარია ნეგატიურ ჩანაწერებზე, რომელიც კრედიტინფო საქართველოს ბაზაში არსებობს. აქვე აღსანიშნავია, რომ პირ შეიძლება ჰქონდეს რამდენიმე სხვადასხვა მოცულობის სესხის სხვადასხვა დაწესებულებაში და ამ შემთხვევაშიც სიკეთე ყველა მათგანზე ვრცელდება. თუმცა ჯერჯერობით არ ვიცით, რა დაუჯდება ივანიშვილის ფონდს მსესხებლების 1,5 მილიარდიანი ვალის გასტუმრება. დღევანდელი გადაწყვეტილებით ეს 1,5 მილიარდიანი დავალიანება უნოლდება ჩვენს მოქალაქეებს. ხაზგასმით აღსანიშნავია, რომ ამ კატეგორიაში შედის თითქმის 150,000 სოციალურად დაუცველი და ათეულობით 1000 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ჩვენი მოქალაქე. ფინანსთა მინისტრი ვანო მაჭავარიანი ირწმუნება, რომ ჭარბვალიანობის პრობლემების გადასაჭრელად მთავრობა მუშაობა არჩევნებამდე დიდი ხნით ადრე დაიწყო და ეს ინიციატივაც სწორედ ამ პაკეტის ფარგლებში მომზადდა. რაც შეეხება შეკითხვას იმის თაობაზე, ხომ არ წაახალისებს ეს მოქალაქეებში უპასუხისმგებლობას, მაჭავარიანს გარანტად დაკრედიტების ახალი ჩარჩო მოხავს, რომლის ნაწილიც უკვე ამოქმედდა, ნაწილი კი 2019 წლიდან ამოქმედდება. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კი, როცა ჭარბვალიანობაზე ვსაუბრობთ, ეხება იმას, თუ რამდენი პროცენტით შემცირდება შინამეურნეობების ვალი მთლიანში და პროდუქტთან მიმართებით და ასევე განკარგვად შემოსავლებთან მიმართებით, თუმცა ამ კითხვაზე ფინანსთა მინისტრს გუშინ პასუხი არ ჰქონდა. დღეიდან ვერც საფინანსო ინსტიტუტები შეძლებენ ესე იოლად და ესე როგორ გითხრათ უკაცრავად სლენგით ვთქვათ, ეს უპრაგუნოთ დაკრედიტებას და ვერც ფიზიკური პირები შეძლებენ ესეთ ცეცხლების აღებას. შესაბამისად სუფთა ფურცლით იწყება ეს ყველაფერი და შემდგომში პასუხისმგებლობა ორივე მხარემ უნდა გაიზიაროს. რა ვერ გეტყვით, მე შინამეურნეობების უღალი არ მაქვს დათვლილი ამ კუთხით. ზოგადად მიმაჩნია, რომ 600 ადამიანის ამ სიდან ამოღება არის 600,000 ადამიანის ამოღება არის უპრეცედენტო
ესე ვთქვათ, მოვლენა და საუკუნის მოვლენა და მე მჯერა რომ ეს გააჯანსაღებს არა მარტო ეკონომიკას, არამედ ამ ადამიანებს დაუბრუნებს ნორმალური სოციალური, ესე ვთქვათ, აქტივობის და ცხოვრების საშუალებას. ერთადერთი დაწესებულება, რომელიც ამ აქციაში არ ერთვება, არის ვივუსი, როგორც მინისტრმა აღნიშნა, მისთვის მიზეზი გაუგებარია, თუმცა დღის ბოლოს სოციალურ ქსელში განცხადება გაავრცელა თავად ვივუსმა. მათი თქმით, მას შემდეგ, რაც ფინანსთა სამინისტროს მხრიდან 2 კვირის წინ შეთავაზება მიიღეს, კომპანიამ პორტფელის ნაწილზე კიდევ ერთხელ გადაუგზავნა ფინანსთა სამინისტროს ელექტრონული პოსტით საკუთარი წინადადება, თუმცა უცნობი მიზეზების გამო აღნიშნული წინადადების მიღების შემდეგ ფინანსთა სამინისტრო ვივუსთან კონტაქტზე აღარ გასულა. შესაბამისად, ერთ-ერთი მთავარი კითხვა ასევე ეხება შეთანხმების დეტალებს. საინტერესოა, როგორ მოხდა ბანკებთან, მიკროსაფინანსოებთან და ონლაინ სესხებთან პროცენტებისა და საურავების შეთანხმება. ან ხომ არ მოხდა მათი მხრიდან ჯარიმა საურავების ნაწილზე უარის თქმა. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, რომ პორტფელის გაყიდვის დროს ფასი ურთიერთმოლაპარაკების საგანს წარმოადგენს, ამიტომ ზუსტად მანაც არ იცის, რომელი ბანკი და სხვა საკრედიტო ორგანიზაცია რაზე გაურიგდა თავად ფონდ ქართულს. თერშობდა კომერციული ურთიერთობის ნაწილი, რომელიც ინდივიდუალურად ბანკების და კონკრეტული სუბიექტების ურთიერთობაზე არის დამოკიდებული. რაც შეეხება ამ აქციას, ეს არის ერთჯერადი აქცია იმ პრობლემის და იმ ვალდებულებების წინააღმდეგ, რომელიც დღეს არსებობს. როგორც უკვე გაცხადებული იყო, საკმაოდ დიდ რაოდენობაზე არის საუბარი, რაც შესაძლებელია გრძელვადიან პერიოდში გამხდარიყო სისტემური პრობლემა. ვალების გასტუმრების ინიციატივა შეაფასეს ეროვნულ ბანკშიც. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტურიშვილი ფიქრობს, რომ მსგავსი პრობლემები დღის წესრიგში სამომავლოდ აღარ დადგება, რადგანაც 1 იანვრიდან ძალაში შედის პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პოლიტიკა, რაც ნიშნავს, რომ ვისაც არ აქვს გადახდის შესაძლებლობა, მასზე სესხის გაცემა იქნება გართულებული. სესხის გავცემა უნდა შეაფასოს პირის გადახდის უნარიანობა და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა გასცეს სესხები. რაც იმას ნიშნავს, რომ მსგავსი პრობლემები, რომლის მოგვარებაც ახლა ხდება, მომავალში აღარ იქნება და ეს აღარ უნდა დადგეს. კედელსითი ესერი გადამხდელი, რა თქმა უნდა, მათთვის სესხების პროცენტი გაცილებით განსხვავებული არის და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ყველას კონდეს კარგი საკრედიტო ისტორია, ჩვენი გადახდები იყოს დროული და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი სესხების საპროცენტო განაკვეთები იყოს გაცილებით დაბალი. მთავრობის ახალი გადაწყვეტილებას გამოეხმაურა IMF-ის ფონდის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში ფრანსუა პეშო ამბობს, რომ მსგავსი ნაბიჯებს ხელისუფლება სიფრთხილით უნდა მოეკიდოს. ეს შეიძლება იყოს პოზიტიური, თუმცა ქმნის მორალურ საფრთხეს. მსგავს ნაბიჯებს სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ, რადგან ამან შესაძლებელია მოსახლეობაში გააჩინოს ისეთი ნაბიჯების გადადგმის სურვილი, რომელსაც სხვა შემთხვევაში, ანუ მათი ძველი ვალების გადახდა რომ მომხდარიყო, მოსახლეობა მოერიდებოდა. ინიციატივა შეაფასეს ეკონომისტებმა. ზვიად ხორგუაშვილი მიიჩნევს, რომ მთავრობა არასწორ მტერს ებრძვის და რეალურ მიზეზებს არ აფასებს, რაც სამომავლო პერსპექტივაში დადებით ეფექტს ვერ მოიტანს. რეალურად მგონია, რომ არც მთავრობა ებრძვის გამოგონილ მტერს ეგრეთ წოდებული ჭარბვალიანობის სახით. რეალური მტერი არის გაჭიროება და ადამიანები სესხს იღებენ სწორედ იმიტომ, რომ უჭირთ და სხვა გზა არ აქვს. ანუ სესხი არავის არ უყურს, ბანკები არავის არ უყურს არც ერთ ქვეყანაში, მაგრამ რაც უფრო მეტად მიდრეკილები ვართ სესხისკენ, ეს ნიშნავს, რომ გაჭიროება იზრდება ქვეყანაში. სწორედ ამისკენ უნდა იყოს მიმართული ნებისმიერი ნაბიჯი და არა ერთჯერადი დახმარებებისკენ. ვალების განულების პროცესი 15 დეკემბერს დაიწყება და 31 დეკემბერს დასრულდება. მადლობა თათიას მიმოხილვისათვის. საკმაოდ ბევრი კომენტარი იყო, საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ საქმის კურსის ეთერებშიც ამ თემაზე და ახლა საქმიანი დილის ეთერშიც უნდა გავაგრძელოთ. ალექსანდრე გომიაშვილს, კრედიტ ინფო საქართველოს გენერალურ დირექტორს მასპინძლობთ სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ხელმძღვანელობთ ბაზას, რომელშიც ყველა ეს სესხი არის თავმოყრილი და შავსი არ თქვა. კარგი. გაფუჭებული სესხები, ასე ვთქვათ, უიმედო სესხები. რას შეცვლის ის ინიციატივა, რომელიც გუშინ მოვისმინეთ, ინფორმით რა ინფორმაციას ჩვენ გვაქვს, დეტალები მართალია არ ვიცით, ბევრი დეტალი გვაქვს ჯერ კიდევ გასარკვევი და როგორც ამობენ 3 დეკემბრიდან იქნება ამის შესაძლებლობა, ბევრი მიზეზი დასახელდა, მათ შორის რომ არჩევნების ნაწილში მოსყიდვათ რა ჩაითვალოს. შეცვლის თუ არა კრედიტ ინფოს ბაზაში რამეს და რას ეს ინიციატივა შესრულების შემდეგ? დიახ, მოგახსენებთ. დღევანდელი მდგომარეობით ესეთი ტიპის მომხმარებლებს უფიქსირდებათ მიმდინარე ვადაგადაცილება. ანუ ისინი არიან ეგრეთ წოდებულ დეფოლტში და მათ უჩვენთ, რომ მათ აქვს გადასახდელი თანხა.
როდესაც მოხდება ამ სესხების ეგრეთ წოდებული განულება და ბანკების მხრიდან და ფონდი ქართულის მხრიდან ჩვენთან მოვა ინფორმაცია თუ რომელ სესხებს შეეხო ეს პროცესი. ვინ აღარ არის დავალიანებით წარმოდგენილი. ეს სესხები შეიცვლება ჩანაწერი მათ შესახებ და დაფიქსირდება ბაზაში როგორც განულებული. ანუ მიმდინარე ვადაგადაცილება და მიმდინარე ვალდებულება ამ პირებს არ ექნება. თუმცა აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ ბანკებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ნახონ ისტორია ამ პირების და მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ დაინახონ, რომ ამ პირს ჰქონდა თავის დროზე ვადაგადაცილება და შემდგომ ეს ჩამოეწერა. არსებობს მაინც და სავარაუდოდ შემდგომში სესხის ამ სტატუსი მიეცემა, რომ ჩამოწერილი სესხი არის. გაუქმებული მოთხოვნა. 5 წლის განმავლობაში ეს ჩანაწერი დარჩება თქვენთან ბაზაში. მეორეს მხრივ სარგებელი, რომელსაც ამ შემთხვევაში ჩამოწერილი სესხის პატრონი მიიღებს, არის ის, რომ შემოსავლების ლეგალურად მიღების შემთხვევაში, თუ კი მას ბანკში დაერიცხება გარკვეული თანხა, მას აღარ მოუწევს, აღარ შეეხება ეგრეთ წოდებული ჩამოჭრა, როდესაც ბანკები აღმოაჩენენ ხოლმე თავიანთ კლიენტებს. უი დარიცხვია. ნუ ორი აშკარა პლუსი თავიდან ის არის, რომ პირველ შემთხვევაში რა თქმა უნდა მას აღარ ჩამოიჭრება არანაირი თანხა ამ ვალების გამო და მეორე არის ის, რომ თქვათ იგივე 2019 წლის 1 იანვრიდან, როდესაც ახალი რეგულაციები შედის ძალაში და ბანკები და ფინანსური ინსტიტუტები ვალდებული იქნებიან, რომ შეაფასონ გადახდელონ არიანობა თითოეული კლიენტის, მათ როდესაც ამ კლიენტებს შეისწავლიან, უკვე აღარ ექნებათ ეს ვალდებულება. ანუ მთელი მათი შემოსავალი უკვე შესაძლებელია, რომ ჩაითვალოს ამ მიმართულებით. ანუ როდესაც თქვენ მიმართავთ სესხის აღების მიზნით ფინანსურ ინსტიტუციის, რომ ნახავთ თქვენ შემოსავალს, ნახავს, რომ რაღაც პროცენტული მაჩვენებელი ხო არის, რის მიხედვითაც შეუძლია თქვათ დაპროგნოზირებას. ეგრეთ წოდებული PTI. ანუ PTI-ის მიმართებით ეს გადასახდელი აღარ ჩაითვლება, ასე რომ ეს ვენა ამ პროცესში ამდენად მნიშვნელოვანი არის პრინციპში ამაზე ეთერში შესვლის წინათ საუბრობდით, რომ მაყურებელმა და მომხმარებელმა გაიგოს, რომ ეს არის ერთჯერადი აქტი და ეს რაღაც რეგულარული ხასიათის დახმარება და ჩარევა. ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი, რომ ყველამ გაიგოს, რომ ეს არის ერთჯერადი აქტი, ესეთი რაღაც აღარ მოხდება. ამავე დროს ისევ და ისევ ბანკებს იმის შესაძლებლობა აქვთ, რომ ნახონ ისტორია თითოეული კლიენტის. ანუ თქვენ თუ არ იხდიდით და თქვენს მაგერად ვიღაცამ გადაიხადა, ესეც ჩანს. და შესაბამისად ბანკი, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას, ყველაფერს ითვალისწინებს და იმ პირს, ვინც თვითონ დაფარა თავისი დავალიანება და არ ქონდა არანაირი ვადაგადაცილებები, ეს ეგრეთ წოდებული სკორი, ანუ ქულა საკრედიტოც მეტი უფრო მაღალი ექნება და უკეთეს პირობებსაც მიიღებს და ეხლა ვისაც ჩამოაწერეს სესხი, ის უფრო რისკიანი, რა თქმა უნდა, ეხლა ობიექტურად შეხედოთ. პირი, რომელიც თვითონ იხდის, არის უფრო ნაკლებად რისკიანი, ვისაც სხვა გადაუხდის, ის არის უფრო რისკიანი, ხო? ეგრეთ წოდებული ჭარბვალიანობის პრობლემა ბევრჯერ იყო ნახსენები, გუშინაც იყო ნახსენები ამ პროგრამის პრეზენტაციას, რომ გარკვეულწილად ჭარბვალიანობის საკითხთან დაკავშირებით ეს იქნება მოგვარების ერთ-ერთი გზა. ჯამში რა მოცულობა შეიძლება დარჩეს ჭარბვალიანი მოსახლეობის, ანუ ვისაც უჭირს საკუთარი სესხის დაფარვა, იმიტომ რომ აქ ფაქტია, რომ რაღაც კრიტერიუმებით შეირჩევიან მოვალეები, მევალეები, ასე ვთქვათ, ვისაც ჩამოეწერება, ანუ გაუნულდება სესხი. რამდენად მსხვილი რჩება ისევ მოცულობა? იცით რა შეასაქმე? აქ ზუსტად რო განისაზღვროს ჭარბვალიანობა, ანუ როდესაც საქმე ეხება ჭარბვალიანობას, არის აქ ორი ცვლადი, რომელიც უნდა გაითვალისწინოს. რამდენი გაქვთ გადასახდელი და რამდენი გაქვთ შემოსავალი. სამწუხაროდ ეს ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს, ანუ ჩვენ თუ არ გვაქვს ინფორმაცია შემოსავლის შესახებ, ჩვენ ვერ ვიტყვით. არის გაფუჭებული სესხების მოცულობა. აი რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ვადაგადაცებულ სესხებს, ეს საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი წილი ამ სესხებისა იქნება განულებული. ანუ მიმდინარე ვადაგადაცილება, რაოდენობა მიმდინარე ვადაგადაცებული სესხების მნიშვნელოვნად შემცირდება ამ პროგრამის შემდგომ. ფაქტი არის, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, უფრო მეტად ლენდერები, ონლაინ გამსესხებლები არიან და მათი კლიენტები არიან ამ სიაში მოხვედრილები, ამას ამბობდა გუშინ ფინანსთა მინისტრიც. დღეს თქვენთან რამდენი ონლაინ გამსესხებელი არის დარეგისტრირებული და მათთვის რა იცვლება ამ რეალურად? ამ კუთხით ახლა აქ აქტიური ონლაინ გამსესხებელი დაახლოებით რაღაც 10-მდე დარჩა, რაღაც 1-2 წლის წინ იყო რაღაც 50-მდე.
თუმცა ეს შეეხება იმ ორგანიზაციებსაც, ვინც აქამდე გაცემდა სესხს, ეხლა შეჩერებული აქვს ბიზნესი, მაგრამ ეს პორტფელი დარჩა გადაუხდელი ვალების. ასე რომ ეს ძირითადად ფაქტიურად ყველას ეხება, ეხლა როგორც მე პრესიდან გავიგე, ერთადერთი for finance, ანუ იგივე ვივუსი არ ჩაერთო ამ პროგრამაში. თუმცა ივანე მაჭარიანობს, რომ კარი ღია და იქნებ ლაპარაკება რაღაც შეცდომა. ყველაფერი არის ეხლა როდესაც ერთი მხარე რაღაცას ყიდის და მეორე ყიდულობს, ფაზზე უნდა შეთანხმდნენ და შეთანხმების საგანი არის, ასე ვთქვათ. ხო, საინტერესო რეალობის წინაშე აღმოჩნდება რეალურად ეს ყველაფერი. ბანკებისათვის რამდენად შეიძლება ვივარაუდოთ, არ გვაქვს რიცხვები, დღეს კიდეც გავაცანი მაყურებელს, ბანკებს პროცენტულად საერთო სესხებიდან რამდენი აქვთ ეგრეთ წოდებული უიმედო ვალების პროცენტი. მათთან იქნება რაღაც წილი ამ პროექტის. დიახ, რა თქმა უნდა, ეხლა ბანკების სესხებიც არის ესეთი სახის, იგივე საკრედიტო ბარათებზე, იმიტომ რომ ეს პროგრამა საკრედიტო ბარათებსაც ეხება და ეხლა ნებისმიერი საკრედიტო ბარათები ეგრეთ დაბალი ლიმიტით, ანუ 2000 ლარამდე ლიმიტით, ვინც გადაგაცელებაში იყო, ეს ყველაფერი მოხდებოდა. ეხლა თანხობრივად, რა თქმა უნდა, ბანკებისთვის იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, როგორც ონლაინ ლენდერებისთვის, მაგრამ რაოდენობრივად სესხებს რაც შეეხება, საკმაოდ დიდი რაოდენობა იქაც. არა ვარ დარწმუნებული, რომ სწორად რესაც თანკითხულობთ, მაგრამ ლომბარდების თემა თქვენთვის რამდენად იყო რაიმე ფორმით ამოხსნელი ან გასაგები რა იგულისხმება ამაში? ლომბარდები, არა, ლომბარდების სესხებს მეგონი არ შეეხება. იყო ნახსენები რამდენჯერ და სწორედ ჩემთვის ცოტა აბსურდულია ხა ლომბარდთან მიმართებაში ეს როგორ უნდა იყოს. ხო, ამაზე გუნდოვანება პრინციპში ბევრიც კითხულობს და გაჟღერებული იყო. არა, მეგონი იყო რაღაც ახსნაც იყო, წავიკითხე, რომ ეს რაღაც უზრუნველყოფილი სესხებს არ შეეხება და ლომბარდი თავისი არსით უზრუნველყოფილი სესხია, ასე რომ ეს მხოლოდ და არა უზრუნველყოფილი. ამ ხრივ თუ უფრო მეტი დაზუსტება იქნება და არა მხოლოდ მეგონი იყო რაღაც, მეგონი კომერსანტზე წავიკითხე, რაღაც წავიკითხე, იყო ახსნა თითოეულ პუნქტად დაკავშირებით. ფაქტია, რომ ფინანსთა მინისტრმა ახსნა რამდენჯერმე ლომბარდი, მაგრამ ნუ 3 დეკემბერს მინდა დავადოთ, ალბათ კიდევ უფრო მეტი ინფორმაციისათვის. გარანტია რომ არ შეეხება. ტელეფონებს არ გამოიტანენ. ყოველ შემთხვევაში ლომბარდები კრედიტის ბაზაში არ ხვდებიან და ფაქტია კრედიტიდან მოხდებიან. პირველ იანვრიდან იმედი აღარ გამეორდება, ასეთი და აღარ დაგჭირდება. მადლობა ალექსანდრე გომიაშვილს, მასპინძლობით კრედიტინფო საქართველოს გენერალურ დირექტორს საქმიანი სტუდიაში. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დამატებითი ინფორმაცია, ანუ უშუალოდ ინფორმაციის მოძიება 3 დეკემბრიდან იქნება ხელმისაწვდომი, როგორც გუშინ გაგვიმარტეს და რაც შეეხება განვლების უკვე ამოქმედების ეტაპებს, ეს 15 დეკემბრიდან დავალდოთ და ვნახოთ ჯამში რა დაჯდება მილიარდ ნახევრიანი მოცულობის სესხების განვლება. მილიონი ლარია მობილიზებული როგორც ხო ფონდ ქართულს ხელმძღვანელობამ გუშინ განმარტო. ნახოთ ჯამში რამდენად გამოისყიდა ფონდმა ქართულ ამ სესხების საერთო პორტფელი და რამდენ ადამიანს შეეხება. მოკლედ საინტერესო თემა არის ნამდვილად ჩვენთვის და ამას არაერთხელ კიდევ მიუბრუნდებით. მადლობა სტუმრობისათვის კიდევ ერთხელ ალექსანდრე გომიაშვილს. ამ საქმიან დილას ვასრულებთ. მხოლოდ ბედნიერი დღე შემიძლია გისურვოთ და რა თქმა უნდა დავუდოთ ქალების ნარატივის ეთერს და საქმის კურსის ეთერებს. იქამდე კი დღის ამბების გამოშვება გელოდება ტელეპირველი საინფორმაციო გონისგან.